მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 19 ოქტომბრის დილას და საინტერესო ამბებით ნაყოფიერი უქმეებისთვის მზადებით. პასუხი კობა გვენეტაძე ბიზნეს ასოციაციებს მიმართავს და პასუხობს. მისი თქმით, შემოთავაზებული ანალიზი აზრს მოკლებულია, საბოლოო ვარიანტი ჯერ მომზადებული არ არის და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ საბანკო სექტორის მოლოდინები გადაჭარბებულად პესიმისტურია. ეროვნულმა ვალუტამ 2018 წლის მინიმუმი დააფიქსირა ლარის კურსი დოლარის მიმართ კვლავ დაეცა და 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 70 თეთრია. ქართველმა ტურისტებმა ქვეყნის ფარგლებს გარეთ სექტემბერში 152 მილიონი ლარი დახარჯეს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს სანაპირო დაცვის 2 ხომალდი გადასცა. აილენდის კლასის ხომალდების გადმოცემის ცერემონია ფოთში სანაპირო დაცვის ბაზაზე გაიმართა. საქართველოსა და იაპონიას შორის ინვესტიციების სფეროში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების გაფორმების მიზნით მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი შედგა. და დედაქალაქი, სადაც ახალი ავტობუსები სავარაუდოდ თეთრი და მწვანე ფერის იქნება, კახაკალაძე გამოკითხვას აანონსებს და საზოგადოებრივი აზრის მოკვლევას ელოდება. თბილისში ჭკვიანი შუქნიშნები უპირატესობას საზოგადოებრივ ტრანსპორტს მიანიჭებენ. კიდევ ერთი სიახლე დედაქალაქში ტაქსების გაჩერებებისათვის სპეციალური ადგილების დახაზვა დაიწყო. დილა მშვიდობისა საქმიან დილას ვიწყებთ და ვიწყებთ იმედია ყველასთვის საინტერესოდ. ილონ მასკის შემდეგ თანამდებობის დატოვება უკვე Facebook-ის დამფუძნებელსაც ემუქრება. როგორც Wall Street Journal წერს, ამერიკის შტატების როდ აილენდის, ილინოისისა და პენსილვანიის რამდენიმე საპენსიო ფონდმა და ნიუ-იორკის ფინანსურმა დეპარტამენტმა მხარი დაუჭირეს იდეას, რომ მარკ ზუკერბერგის კომპანია Facebook-ის ხელმძღვანელის პოსტიდან გადადგომაზე ყოფილიყო. გამოცემის მონაცემებით კი ნიუ-იორკის ფინანსური დეპარტამენტი და კონკრეტული შტატების საპენსიო ფონდები შედიან კომპანია Facebook-ის მინორიტარ აქციონერთა სიაში. მათ მხარი სხვა მინორიტარი კომპანიას წინადადებასაც დაუჭირეს, რომელიც ზუკერბერგის იძულებას ითვალისწინებს ის მოიხსნას კომპანიის დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელის უფლებამოსილებიდან და აიღოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა ქსელის სკანდალურ ჩავარდნებზე და გაუმართავობებზე. გაზეთი ასევე აღნიშნავს, რომ მცირე აქციონერთა ინიციატივა, რა თქმა უნდა, კრახისთვის არის განწირული, თუნდაც იმიტომ, რომ თავად ზუკერბერგმა მისი კომპანიის აქციების 59.9%-ის კონსოლიდირება მოახდინა. ეს კი აბსოლუტური უმრავლესობა. მოკლედ ასეთი ამბებია ილონ მასკისგან განსხვავებით, რომელსაც 20 მილიონის გადახდის ვალდებულება დაეკისრა თანამდებობის დატოვებასთან ერთად. Facebook-ის დამფუძნებელთან დაკავშირებით ფულად სანქციებზე ჯერ საუბარიც არ არის. ამასობაში კი კომპანია ტესლას ხელმძღვანელი 20 მილიონის დამატებით აქციის შეძენას გეგმავს. ამ ინფორმაციას უკვე ტელეკომპანია CNBC ავრცელებს და წყაროდ მასკის მიერ ამერიკის ფასიანი ქაღალდების კომისიაში გაგზავნილი წერილი აქვს მითითებული. მასკი აკონკრეტებს, რომ ეს გეგმა არ უკავშირდება მასსა და ფედერალურ კომისიას შორის მიღწეულ გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც მან 20 მილიონი დოლარი უნდა გადაიხადოს და პარალელურად კომპანიის დირექტორის თანამდებობა დატოვოს. წყარო იუწყება, რომ ეს შეზღუდვა მოხდება ამ შეთანხმებისაგან დამოუკიდებლად ერთ-ერთ სავაჭრო დღეს საბაზრო ფასად. სავარაუდოა, რომ სასურველი რაოდენობის შეზღუდვაზე ტესლა მასკს უარს არ ეტყვის. ამ გარიგების შედეგად კი მასკის აქციების ღირებულება ჯამში 9 მილიარდ დოლარს მიაღწევს და კომპანიის ყველაზე მსხვილი აქციონერის სტატუსაც გაიმყარებს. ბოლოს მან მაისში იყიდა აქციები, შემდეგ ივნისში შეიძინა ტესლას აქციები 24 და 9.9 მილიონ დოლარად. თავად კომპანიის აქციები კი ბოლო ვაჭრობის შედეგად 1%-ით არის შემცირებული და მიმდინარე წლის ჯამში 10%-იანი კლება აქვს. ამბის წყარო ოფიციალურ დოკუმენტებზე დაყრდნობით გავრცელებული ცნობებია. თავად მასკი კი ღიად და საჯარო ტვიტერზე წერს, რომ მალე მისი კომპანია ახალი ჩიპების წარმოებას დაიწყებს, რომელიც ავტოპილოტის სისტემის შესაძლებლობას გააუმჯობესებს. ტესლა ახალი ჩიპის თავის ელექტრომობილზე გამოყენებას 6 თვეში გეგმავს და როგორც მასკი ამბობს, ახალი ჩიპი ტესლას ავტომობილების ავტოპილოტს 500-დან 200%-მდე გააუმჯობესებს. მათთვის, ვინც სრული ავტონომიური სისტემა არ შეუკვეთა, ახალი ჩიპის დაყენება ავტომობილს $5,000-ით გაუძვირდება. მოკლედ, ტესლას ავტოპილოტი არის დამხმარე სისტემა, რომელიც მართვის ზოგიერთ ფუნქციას ასრულებს და მძღოლებს მისცემს იმის საშუალებას, რომ ხელი საჭეს მოაცილონ. თუმცა ტესლა აქვე აღნიშნავს, რომ ამის მიუხედავად ავტოპილოტის მუშაობის დროსაც მძღოლებს ხელები მუდმივად მაინც საჭეზე უნდა ჰქონდეთ. მოკლედ, ეხლა ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდება და ძალიან მაინტერესებს მას რამდენად უყვარს ან მოწონს საერთოდ ავტომობილის მართვა, როგორც ვიცი, ჯერჯერობით ამ პრაქტიკას არ მისდევს. ჩემთვის დიდად ახლობელი პრაქტიკა ეს ნამდვილად არ არის და ამიტომ მე დროზე შევეშვები ავტომობილებზე საუბარს.
მართლა გავაგრძელებ ასევე საინტერესო საკითხით ვასკზე, კოსმოსისა და კიდევ სხვა ამბები გამახსენდა და ეს ამბავი ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთში არსებულ ქალაქი ჩენდუ გახლავთ, რომელმაც ლამპიონების ხელოვნური მთვარის ჩანაცვლება გადაწყვიტა. ბუნებრივ მთვარეზე უფრო კაშკაშა იქნება ეს ხელოვნური მთვარე, როგორც აცხადებენ ჩენდუს კოსმოსური მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სისტემის კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ისინი სატელიტის გაშვებას 2020 წლისთვის გეგმავენ. სატელიტი 80 კილომეტრის დიამეტრის ტერიტორიის განათება შეძლებს, ხელოვნური სინათლის დონე კი დაახლოებით ბინდისას არსებულს გაუტოლდება. ჩინელმა მეცნიერებმა სატელიტზე მუშაობა 1 წლის წინ დაიწყეს და მათი თქმით უკვე საკმაო პროგრესსაც მიაღწიეს. ზუსტად ვერ გეტყვით მართლა შეძლებენ თუ არა ამ გეგმის სისრულეში მოყვანას, მაგრამ მისწრაფებები აშკარად ამბიციური და თანაც სახალისო ალბათ დამეთანხმებით. ზაზე იყო რაღაც მსგავსი ნორვეგიაშიც ლამპიონების ჩანაცვლებისათვის თვათ კოსმოსისათვის არ მიუმართავთ, მაგრამ ერთ-ერთი ქალაქის თავზე 3 დიდი ელექტრონულად კონტროლირებადი სარკე დამონტაჟდა, როგორც მახსოვს და ქალაქის მთავარ მოედანს სწორედ ასე ანათებდნენ. აი 2020-ში კი ნახავთ მოკლედ სატელიტიდან განათდება თუ არა ღამის ჩენდუ და დაზოგავენ თუ არა ელექტროენერგიას ამით ჩინეთში. ელექტრომოხმარების შესამცირებლად კი 2019 წლის 31 დეკემბრის შემდეგ ენერგოეფექტიანობის სერტიფიცირების გარეშე სამშენებლო ნებართვების შესაძლოა აღარ გაიცეს. ცვლილებას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტი გულისხმობს შენობის ენერგოეფექტურობის შესახებ არსებული დოკუმენტის მიხედვით, რომლის თანახმადაც ენერგოეფექტური სახლების მინიმალური სტანდარტის დაკმაყოფილება სავალდებულო 2021 წლის იანვრიდან გახდება, ხოლო 2029 წლიდან კი ყველა ახალი შენობა თითქმის ნულოვან ენერგომოხმარებას უნდა მოიცავდეს. ზაზა ამ თემაზე მაყურებელს როგორც მიმდინარე კვირაში დავაპირდით სასაუბროდ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით, იქამდე კი მორიგი რეიტინგი საქართველოს შესახებ, მოკლედ საქართველოს სოციალური პროგრესის ინდექსი ჩამოქვეითდა და 2018 წელს 146 ქვეყანას შორის 54 ადგილი დაიკავა, ნაცვლად გასული წლის შედეგისა, რომელიც 53 პოზიციას გულისხმობდა. საქართველოს სარეიტინგო ქულა 100-დან 71.14 მიასეთია. უნდა ვთქვათ ისიც, რომ გასულ წელთან შედარებით სარეიტინგო ქულა მცირედით არის გაუმჯობესებული, მხოლოდ ინდექსს ყოველწლიურად დელოიტი აქვეყნებს, სოციალური პროგრესის ინდექსში შესული კრიტერიუმები კი პირდაპირ გავლენას არ ახდენს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. თუმცა უმეტეს შემთხვევაში ხშირად შემოსავლების და ქვეყნის მოსახლეობის სუფთა წყალზე, ჯანდაცვაზე და განათლებაზე ხელმისაწვდომობას ზრდის და შესაბამისად ეს ყველაფერი მაინც კავშირშია. სხვადასხვა კრიტერიუმებში ქვეყნის შესაფასებლად მისი შედარება იმ 15 ქვეყანასთან ხდება, სადაც მშპ ერთ სულ მოსახლეზე დაახლოებით ანალოგიური მაჩვენებელისაა. საქართველოს შემთხვევაში აღნიშნული 15 ქვეყანა შემდეგნაირად დაჯგუფდა. ესაა პარაგვაი, სომხეთი, უკრაინა, ინდონეზია, გვატემალა, იორდანია, ეგვიპტე, ეკვადორი, მაროკო, ფიჯი, ელ-სალვადორი, სვაზილენდი, ტუნისი, გვინეა და ბუტანი. კვლევის მიხედვით ზოგადად სოფლიოში გასული 1 წლის განმავლობაში მკვეთრად გაუარესდა ადამიანის უფლებების დაცვა. კერძოდ ამ კუთხით 146 ქვეყანას შორის სიტუაცია 75-ში გაუარესდა. ჯამში საკუთარი სარეიტინგო ქულა მსოფლიოს მხოლოდ 133 ქვეყანამ გაუმჯობესა, ყველაზე მეტი პროგრესი კი დაფიქსირდა ინფორმაციაზე წვდომის კრიტერიუმში. ესეც ალბათ ინტერნეტის ერის დამსახურებაა. ინდექსში პირველ ადგილზე ნორვეგია, რომლის სარეიტინგო ქულაც 100-დან 90-ს აღემატება და რეიტინგში მოწინავე 30 ქვეყანა მაღალ შემოსავლიანია, თუმცა იმ ქვეყნებს შორის, რომლებმაც ბოლო 5 წელში ყველაზე მეტად გაიუმჯობესეს მდგომარეობა დაბალ და საშუალო შემოსავლიანთა კატეგორიას განეკუთვნება. ნუტრიცია და ბაზისური სამედიცინო დახმარება ამ კრიტერიუმით საქართველოს რომ გადავხედოთ, ჩვენი ქვეყანა მსოფლიოში 62 ადგილზეა 93.6 ქულით. სანიტარიის ნაწილში 90.8 ქულა გვაქვს და ამით 79 პოზიციას ვიკავებთ. სწორედ ეს კრიტერიუმი აერთიანებს ისეთ მონაცემებს, როგორიც არის მაგალითად სასმელ წყალზე ხელმისაწვდომობა. 100 ქულით პირველ ადგილზე ელექტროენერგიაზე წვდომის კრიტერიუმში ვართ, თუმცა ელექტროენერგიის ხარისხით ქვეყანა 61 ადგილზეა. პირადი უსაფრთხოების ნაწილში მხოლოდ 60.8 ქულა გვაქვს და მსოფლიოში ამით 97 ადგილს ვიკავებთ. ინფორმაცია და საკომუნიკაციო საშუალებებზე წვდომის კრიტერიუმით საქართველოს მსოფლიოში 50 ადგილზეა. აღნიშნული კრიტერიუმი აერთიანებს ისეთ მონაცემებს, როგორიცაა ქვეყნის ინტერნეტიზაცია, მობილური ტელეფონის გამოყენების მაჩვენებელი და საჯარო სერვისებზე ელექტრონული წვდომა. ჯანმრთელობის კრიტერიუმით საქართველოს მსოფლიოში 75 ადგილზე 61 ქულითაა. სწორედ ეს კრიტერიუმი აფასებს ქვეყანაში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობას, რომლის მიხედვითაც საქართველოს მსოფლიოში მე-80 ადგილზეა. გარემოს დაცვის კრიტერიუმში კი საქართველოს მსოფლიოში 76 ადგილს იკავებს 71 ქულით.
გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ პირადი თავისუფლების ინდექსით საქართველოს 91 ადგილს იკავებს. ამის მიზეზი ქვეყანაში დასაქმების მაჩვენებელი, ადრეული ქორწინების მაჩვენებელი და კორუფცია. ამ უკანასკნელით ჩვენ 30-ე ადგილზე ვართ. რელიგიის თავისუფლების კრიტერიუმში კი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგით არის წარმოდგენილი და 92 ადგილს ვიკავებთ. აი, კიდევ უფრო უარესი ის არის, რომ 102 ადგილზე ვართ ქვეყანაში სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვის კუთხით. მოკლედ დელოიტის ამ კვლევაში სახარბიელო პოზიციები ნამდვილად არ გვაქვს და ვიდრე ანა დაგვიბრუნდება, რომელიც აზრის დასრულებისთანავე ბიზნეს სიახლეებს სწორედ თქვენთვის გაგაცნობთ, სპორტულ ამბებს გადავავლებ თვალს. საქართველოს ერთა ლიგაში ჯგუფური ეტაპის გამარჯვებულია და სოლიდური თანხაც მიიღო. UEFA-მ ერთა ლიგის მონაწილეებს პრემიალური თანხები დაუწესა. 10 ოქტომბერს კი მისი ოდენობა გაზარდა. ასევე დამატებით სოლიდარობის ფონდიდან შემოსავლები გაიზარდა 55 ასოციაციისთვის დაახლოებით 50%-იანი მაჩვენებლით. მოკლედ გადასანაწილებელი თანხის რაოდენობა შეიცვალა. ასე მაგალითად, თუ კი თავიდან D დივიზიონში ჯგუფურ ეტაპზე გამარჯვებულთვის 500.000 евро იყო დაწესებული, ახლა ეს თანხა 250.000-ით გაიზარდა და ჯამში 750.000 евро შეადგინა. UEFA-მ 10 ოქტომბერს ასევე გადაწყვიტა, რომ ჯგუფის გამარჯვებულის ბონუს პრიზებიც გაიზარდოს და პირველ ადგილზე გასულებს 750.000 евро კიდევ ზემოდან დაემატებათ. გამოვიდა, რომ საქართველოს ნაკრებმა ჯამში 1,5 მილიონ евро უკვე გამოიმუშავა. მოკლედ ზედიზედ 4 მოგებული შეხვედრა, 12 ქულით პირველი ადგილი, 9 გატანილი და არც ერთი გაშვებული გოლი და ამ ყველაფერს დამატებით 1,5 მილიონ евро. აი, ასეთ კარგ სიახლეს თუ გაგაცნობდით ქართული ფეხბურთის შესახებ, ცოტა ხნის წინ ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი. ამასობაში კი ისევ ბიზნეს სიახლეების დროც მოვიდა და მეც შევეშვები სპორტს. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელი დავით თვალაბეიშვილი გახდა. დედაქალაქში მოძრავი საზოგადოებრივი ტრანსპორტის რამდენიმე ასეული ერთეული გაჩერებულია, რისი მიზეზით ტექნიკური ინსპექტორების გაუვლელობაა. ხელისუფლება ბიომეურნეობის განვითარებისთვის 4 მილიონიან გრადს დახარჯავს. ანა, შენი ჯერია რა ამბები გვაქვს ახლა BMG-ზე? მე საინტერესო სიახლე მოგიმზადებ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაში ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგ და საინტერესო ამბებს გაიგებს და მოკლედ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელი დავით თვალაბეიშვილი გახდა. მან სულხან ზუმბურიძე ჩაანაცვლა, რომელიც კომპანიას 11 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. სესის თანამშრომლებს კომპანიის ახალი ხელმძღვანელი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ ნათია თურნავამ წარუდგინა. დავით თვალაბეიშვილი სხვადასხვა პერიოდში მსოფლიო ბანკის პროექტების კოორდინატორად სამხრეთ კავკასიაში მუშაობდა, ასევე ფონდის 1000 წლეულის გამოწვევა საქართველოს და შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ენერგეტიკული პროექტების მენეჯერი იყო. 2012 წლიდან კი საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას ხელმძღვანელობდა. საქართველოსა და იაპონიას შორის ინვესტიციების სფეროში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების გაფორმების მიზნით მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი შედგა. მოლაპარაკებების შემდეგ მხარეებმა შეთანხმებას მიაღწიეს, რომლის თანახმადაც პროექტის ძირითად ტექსტზე ორივე მხარე დაიწყებს ტექნიკურ სამართლებრივი პროცედურების განხორციელებას. მოლოდინი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ შეთანხმების გაფორმებასთან დაკავშირებული შიდა სახელმწიფოებრივი პროცედურები ორივე ქვეყანაში მომდევნო წლის დასაწყისისათვის დასრულდება, რის შემდეგაც უკვე შეთანხმების ხელმოწერა უნდა შედგეს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით საქართველოსა და იაპონიას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები ბოლო წლების განმავლობაში დინამიურად ვითარდება. იმის გათვალისწინებით, რომ იაპონია მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიკაა, მეხუთე ადგილზე გახლავთ მეშეპის მიხედვით და წამყვანი მაღალტექნოლოგიურად განვითარებულია, საქართველოსათვის პრიორიტეტულია მასთან პარტნიორული კავშირის გაძლიერება და გაღრმავება. მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსის ინფორმაციით დედაქალაქის ახალი ჭკვიანი შუქნიშნები პრიორიტეტს საზოგადოებრივ ტრანსპორტს მიანიჭებს. როგორც მამუკა მუმლაძე ამბობს, შუქნიშნებზე, რომლებიც ჯერ ავტობუსს გაატარებს და შემდეგ ავტომობილებს, ბაგებში მაგალითად მსგავსი პრაქტიკა უკვე არსებობს და მუშაობას ახლა ისინი კოსტავასა და შარტავას ქუჩაზე გეგმავენ იმისათვის, რომ ახალი შუქნიშნები დამონტაჟდეს.
მამუკა მუმლაძის ინფორმაციით დედაქალაქში მოძრავი საზოგადოებრივი ტრანსპორტის რამდენიმე ასეული ერთეული გაჩერებულია, რისი მიზეზიც ტექნიკური ინსპექტირების გაუვლელობა. Როგორც ის ამბობს, იმის გამო, რომ ტესტირება ვერ გაიარეს, მიკროავტობუსების 200-მდე ერთეული და ავტობუსების 100-მდე ერთეული ამ დროისთვის გაჩერებულია. ამასთან მუმლაძე აღნიშნავს, რომ ტრანსპორტის ტექნიკური შემოწმება მიმდინარეობს, რათა მათ ტესტირების გავლა მოახერხონ. თბილისის მერია 2019 წლის ბოლოსთვის ყვითელი ავტობუსების მთლიანად ჩანაცვლებას აანონსებს და როგორც გაირკვა თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებიდან, დედაქალაქის ახალი ავტობუსების ფერს მერია მოსახლეობასთან ერთად შეარჩევს. კალაძე ამბობს, რომ უმნიშვნელოვანესია მწვანე პოლიტიკის და ეკოლოგიის პრიორიტეტულობის გათვალისწინებით ავტობუსებიც მწვანე იყოს. თუმცა ყველაფერი ჯერ გადაწყვეტილი არ არის. აზრს ხალხსაც კითხავენ და არ არის გამორიცხული საქმეში ქართველი დიზაინერების ჩაერთონო. მერია არც ორფეროვანი ტრანსპორტის გამოჩენას გამორიცხავს. ხელისუფლება ბიომეურნეობის განვითარებას და ამისთვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას გეგმავს. ნოდარ კერესელიძის თქმით, ავსტრიის განვითარების სააგენტოსთან ქვეყანამ 4 მილიონ ევრომდე დაფინანსება ამ მიმართულებით კონკრეტული ღონისძიებებისა და პროგრამების გასავითარებლად მიიღო. მისივე თქმით, ბიოწარმოების ხელშეწყობა მწვანე ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება, რომელსაც კომპლექსური მიდგომა სჭირდება. ვაშლის მოსავლის აღება კი უკვე აქტიურ ფაზაშია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, წლევანდელი წელი უხმოსავლიანობით გამოირჩევა. ენერგიამომავლის ფარგლებში კი სამინისტროს ინფორმაციით, ახალი ბაღების გაშენება 869 ჰექტარზეა დაფინანსებული. სახელმწიფო ფინანსების მოცულობა კი 7 მილიონ ლარს აჭარბებს. კომპანიამ ხილარი წელს 300 ტონა ვაშლის გადამუშავება დაგეგმა. კომპანიის ინფორმაციით, წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია ძირითადად ადგილობრივ ბაზარზე მოხდება. დაგეგმილია ექსპორტზე გატანეთ. საწარმოში ჯამურად 1,5 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 600.000 ლარი გრანტი იყო, ხოლო 710.000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. საწარმომ წლევანდელ სეზონზე უკვე 35 ტონა ვაშლი და კიდევ 35 ტონა ვაშლი ჩაიბარა და კიდევ გეგმავს, რომ 265 ტონა ჩაიბაროს. სამრეწველო ვაშლის გადამუშავებაში სახელმწიფო კომპანია აკურაც ჩაერთვება. კომპანიამ ამისათვის 3 მილიონი ლარის გამარტივებული შესყიდვის განხორციელება დაგეგმა და შიდა ქართლის რეგიონში მოწეული სამრეწველო დანიშნულების ვაშლის გადამუშავებას მოახდენს. კერძოდ კონცენტრატის წარმოებას. ამ გზით მთავრობა სამრეწველო ვაშლის ჩაუბარებლად არ დარჩენაზე ზრუნვას ცდილობს. კახური ტრადიციული მეღვინეობა კახეთში ახალ ტურისტულ კომპლექსს ხსნის. კატევეს ღვინის სახლი სტუმრებს უკვე ხვალიდან მიიღებს. კახური ტრადიციული მეღვინეობა ქართულ ღვინოს და ალკოჰოლურ სასმელებს 2001 წლიდან აწარმოებს და დღემდე საკმაოდ მყარად არის ბაზარზე წარმოდგენილი. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ კი 2017-18 წლებში პურის საცხობებში 800-მდე ინსპექტირება ჩაატარა, რის შედეგადაც საწარმოო პროცესი 113 ბიზნეს ოპერატორს შეზღუდა. 400-მდე დოკუმენტური შემოწმების შედეგად გამოვლენილი დარღვევების გამო ბოლო 2 წელში 100 მეწარმეა დაჯარიმებული. რა მდგომარეობაა პურის ბაზარზე? დეტალები ახლა კეთია ჩაფიჩაძის და გიორგი ჟივიძის სიუჟეტში ვნახოთ. 2018 წელს 257 პურის საცხობის ინსპექტირება განხორციელდა. გამოვლენილი დარღვევების გამო კი საქმიანობა 41 ბიზნეს ოპერატორს შეუჩერდა. 104 დოკუმენტური შემოწმებიდან მიმდინარე წელს სხვადასხვა ტიპის დარღვევების გამო დაჯარიმდა 51 მეწარმეც. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით შემოწმება განხორციელდა როგორც დიდ, ასევე მცირე ზომის საწარმოებშიც. ძირითადი დარღვევები, მათ შორის კრიტიკული შეუსაბამობებიც იყო აღმოჩენილი, რამდენიმე ათეულ ბიზნეს ოპერატორთან. მინდა გითხრათ, რომ ძირითადი დარღვევები გამოიხატება ნაკადურობის დარღვევაში წერების სხვა მავნებლების აღმოჩენის კუთხით, ასევე კონდენსატი, აღჭურვილობის კოროზირება, დაახლოებით ერთნაირია დინამიკა, მკვეთრი გაუმჯობესება არ არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სახელმწიფო კონტროლის მასშტაბებიც გაზრდილია, ყოველწლიურად იზრდება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საჯარიმო სანქციებიც იმატებს და ასევე კრიტიკული შეუსაბამობის გამო საწარმოო პროცესის შეჩერება.
კომპანიები ხშირად ცხადებენ, რომ არც გეგმიური და არც არაგეგმიური შემოწმებების შედეგად ამ დრომდე მათთან კრიტიკული შეუსაბამობა არ გამოვლენილა. კონკრეტულ შემთხვევაში მათი მისამართით სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ მხოლოდ რეკომენდაციები იქნა გაცემული. არასდროს არ გამოვლენილა იფქში რაიმე კრიტიკული შეუსაბამობა, უფრო მეტიც ბოლო წლების განმავლობაში არც ყოფილა ჩვენი დაჯარიმების არც ერთი შემთხვევა. ძირითადად ჩვენი ურთიერთობა შემოიფარგლება რეკომენდაციებით და რჩევებით, რომელსაც სურსათის ეროვნული სააგენტო გასცემს კომპანია იფხზე. ასევე თუ არის შემთხვევა, როდესაც რაღაც განსაკუთრებული სიტუაცია გვაქვს წარმოებაში და გვჭირდება კომპეტენტური პირების რეკომენდაცია, მივმართავთ ხოლმე სურსათის ეროვნულ სააგენტოს. პურის ბაზარზე არსებულ სიტუაციას აფასებენ ექსპერტებიც. ეთერ სარჯველაძე მიიჩნევს, რომ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა მეწარმეების მხრიდან პურის შესახებ არსებული მონაცემების დარღვევის შემთხვევებს ეხება. სარჯველაძე ასევე აცხადებს, რომ დღემდე ხშირია ფალსიფიკაციის შემთხვევები ჭუავის პურთან დაკავშირებით. მონაცემების დარღვევა გამოიხატება თუნდაც იმისთვის, რომ წონაში ავსოს არ არის კარგად გამომცხვარი, თუნდაც ის, რომ ნედლეულიზე ეკონომია გააკეთოს, არ არის პურაც. საქართველოში სხვათა შორის ძალიან ხშირი არის, მე ხშირად ვამბობ ამას და რა ვიცი როგორ მიგებენ მეწარმეები, მაგრამ მე ჩემს სათქმას მაინც ვიტყვი, ჭუავის პური. საქართველოში არ მოდის იმ რაოდენობის ჭუავის პური, რომელიც იყიდება. პური, რომელიც ესე იგი დამზადება სხვადასხვა პურის შენარევებისაგან და მას დაემატება მერე საღებავი, ეს ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ თუნდაც უბრალო იყოს დამწვარი შაქარი კოლერი. ორგანული ნივთიერება, ყველა ორგანული ნივთიერება დაწვის შემდეგ ის უკვე კანცეროგენია. შედარებისთვის 524 პურის საცხობის გეგმიური და არაგეგმიური ინსპექტირება ჩატარდა 2017 წელს, საიდანაც კრიტიკული შეუსაბამობის გამო საწარმოო პროცესი 72 ბიზნეს ოპერატორს შეუჩერდა. დოკუმენტური შემოწმების შედეგად კი ჯარიმა 278-დან 59 პირმა მიიღო. მე დილიდან ცუდი ამბების გაცნობა მომიწევს თქვენთვის. ლარმა რეკორდულად მოხსნა ქვედანიშნული ზღვარი, $1 ფასი 2 ლარი და 70 თეთრია. ეროვნული ვალუტა გუშინ თითქმის 2 თეთრით გაუფასურდა. პოზიციები დათმო ევრომას და 3 ლარი და 11 თეთრი ღირს. გამყარდა თურქული ლირა და 48 თეთრად ფასობს. ფუნტის შესაძენად კი 3 ლარი და 54 თეთრი დაგჭირდებათ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ინფორმაციის ასეთ განახლებას სავალუტო ბაზარზე არსებულ მდგომარეობის შესახებ ალბათ დაიწუნებდა. გუშინ კობა გვენეტაძემ თქვა, რომ ლარის პოზიციები თეთრებით არ უნდა ითვლებოდეს და პროცენტული ცვლილებებით დინამიკის დაკვირვებისკენ მოგვიწოდა. ლარის კურსის დინამიკასაც გაჩვენებთ. ეკრანზე ხედავთ უკვე ალბათ, უკვე დაკვირვებისთვის კი გირჩევთ, რომ ჩვენს ვებგვერდს BMG-ს ესტუმროთ. ახლა კობა გვენეტაძის კომენტარსაც მოგასმენინებთ. ძალიან ხშირად, კი რა, როგორც წესი ყოველთვის, როდესაც კურსთან დაკავშირებით არის განხილვა, ხდება დასახელება ციფრების თეთრებში. ეს არ არის ნორმალური პრაქტიკა. ყოველთვის ცვლილება გასვლითი კურსის უნდა დასახელდეს პროცენტებით და შემიძლია მოგცეთ მაგალითად აი ასეთი სტატისტიკური ინფორმაცია, რომ 2017 წლის ბოლოსთან შედარებით ეროვნული ვალუტა ლარი გაუფასურებული არის 3.5%-ით. ეხლა რაც შეეხება კიდევ რადგანაც გასვლით კურსებს საუბრობთ, თქვენ როგორც წესი ასახელებთ ხოლმე და ჟურნალისტები და ასევე ექსპერტები ძალიან ხშირად ასახელებენ გასვლით კურს დოლართან მიმართებით, რაც ასევე არასწორია, რადგანაც თუ ჩვენ გვინდა ნამდვილად სიტუაცია დავინახოთ ეკონომიკურად, ჩვენ აუცილებლად მინიშნება უნდა გავაკეთოთ ეფექტურ კურსზე, ლარის ეფექტურ გასვლით კურსზე და ამავე დროს მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ეფექტური კურსი, არის სავალუტო კურსი, რომელიც არის საშუალო შეწონილი ჩვენ სავაჭრო პარტნიორებთან, რადგანაც ეს არის ის კურსი, რომელსაც გავლენა აქვს ზოგადად ეკონომიკაზე და 2017 წლის ბოლოსთან შედარებით ნომინალური ეფექტური გასვლითი კურსი ლარის არის გამყარებული, ხას უსვევ, გამყარებული 9%-ით. გაუფასურებული ლარის ფონზე გვენეტაძემ ინფლაციის საკითხიც ისაუბრა და განაცხადა, რომ საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი მაღალი არ არის და ეროვნულ ბანკს მისი კონტროლის ყველა ბერკეტი გააჩნია.
ესაც დაასახელებთ, რომ რომელიმე პროდუქტი გაძვირდა, ამავე დროს არ დაგავიწყდეთ, რომ არსებობს პროდუქტები, რომელიც გაიაბდა. აქედან გამომდინარე, ფასების დონე ეს არის ინდექსი, რომელიც გამოითვლება კალათით და შეუძლებელია და არ არის სწორი, როდესაც ერთი ან ორი პროდუქტის ფასის ცვლილების მაგალითზე ხდება დასკვნა, რომ ინფლაცია გაიზარდა. საქართველოში ინფლაცია არ არის მაღალი, კიდევ ერთხელ ვამბობ და ეროვნულ ბანკს ყველა ბერკეტი გააჩნია იმისათვის, რომ ეს აკონტროლოს. არ ვიცი დაგამშვიდოთ თუ არა ამ კომენტარმა, მაგრამ როგორც იტყვიან, ეს არის რაც არის. და კიდევ ერთი მოკლე ინფორმაცია, ვიდრე ამინდის პროგნოზზე გადავიდოდეთ, ქართულმა ტურისტებმა ქვეყნის ფარგლებს გარეთ სექტემბერში 152 მილიონი ლარი დახარჯეს. შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ტრანზაქციები გაზრდილია, თუმცა მხოლოდ 10 მილიონით. სების სტატისტიკის მიხედვით, ძირითადად უნაღდო ტრანზაქციებია გამოყენებული, ჯამური რაოდენობით 120 მილიონი ლარის ოდენობის, ხოლო ბანკომატიდან განაღდებულმა თანხამ მხოლოდ 32 მილიონი ლარი შეადგინა. გასულ 9 თვეში დანახარჯი 1,2 მილიონი ლარია, შარშან ამავე პერიოდში 957 მილიონი ლარი იყო დანახარჯი. სულ ქვეყნის შიგნით და გარეთ საბანკო ბარათებით სექტემბრის ტრანზაქციები 2 მილიარდ ლარს აღემატება. ეროვნული ბანკის მონაცემებიდან ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ სიახლეებისკენ უნდა გადავინაცვლოთ, რომელსაც ანა გაგვაცნობს ტრადიციულად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ნისლიც და აღმოსავლეთის მიმართულების ქარი ციქროლებს, დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც ეს ქარი. მოკლედ, სოხუმში უნალექო ამინდი იქნება და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ბათუმში და ქობულეთში. ფოთში 25 გრადუსი იქნება, ქუთაისში 29 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდსა და ოზურგეთში კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 1 გრადუსით ნაკლები, 27 გრადუსია მოსალოდნელი. გორში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსი იქნება, ცხინვალში 22 და მარნეულში 21 გრადუსი. რუსთავში ასევე 21 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხისგან განსხვავებით, სადაც ბორჯომთან ერთად 23 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანში მხოლოდ 21 გრადუსი იქნება. ახალქალაქში კი ასევე 21 გრადუსს ელოდებიან. სტეფანწმინდაში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თელავში 21 გრადუსია ნავარაუდო და ყველამ ჩამოთვლილ ქალაქში იქნება უნალექო დღე. თბილისში, როგორც ამბობენ, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ წვიმას არც დედაქალაქში უნდა ველოდოთ. იქროლებს დღეს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და 22 გრადუსი იქნება. მოკლედ საკმაოდ თბილი ოქტომბერი დგას მთელი საქართველოს მასშტაბით. არ დაგვიდგა შემოდგომა რაც ცოტა აციებისკენ მიმავალი ამინდი, ჯერჯერობით ანას წყალობს ამინდის პროგნოზი. დღევანდელი ამინდიც ვიცით, შეგვიძლია ცოტა გადავინაცვლოთ, ცოტა მოგვიანებით ამ უქმეების განწყობასაც გავიგებთ და იქამდე საქმიანი პარასკევის დილის სტუმრებსა და სპიკერებს გადავხედოთ კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად. 19 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ვახტანგ ჭუმბურიძე, ლევანდ გებუაძე, ნინი ლონგურაშვილი, ვატუ ასათაშვილი და მამუკა ბერძენიშვილი. გვესტუმრება სანდრო ონოფრიშვილი, მასპინძელი თათია ჩაფიჩაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. პირველი ნოემბრიდან სესხის აღების ახალი რეგულაციები ამოქმედება, რომელიც ექსპერტთა შეფასებით სამშენებლო სექტორს მნიშვნელოვნად დააზარალებს და არა მხოლოდ სამშენებლო სექტორს. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით ადამიანს თუ ერთი საცხოვრებელი აქვს, მას იპოთეკით ვეღარ დატვირთავს და მეორეც, რომ მქონდეს სესხს მაინც ვერ აიღებს, თუ შემოსავალი რეგისტრირებული არ აქვს. თუმცა რეგისტრირებული რომც იყოს ეს შემოსავალი, ახლა უფრო ნაკლები თანხის სესხება შეეძლებათ, რადგან ბანკებს სესხის ფორმულა მთლიანად ეცვლებათ. ახალი რეგულაციებიდან მომავალ საფრთხეებზე დარგის
წარმომადგენლობა ჯერ პირად შეხვედრების დროს ისაუბრეს, შემდეგ საბანკო ასოციაციამ მიმართა ოფიციალური წერილით ეროვნულ ბანკს, რასაც სულ 2 დღის წინ 11 ბიზნეს ასოციაციის წერილიც დაემატა. პასუხი ზეპირი იყო, კობაგონეტაძემ გუშინ ასეთი კომენტარი გააკეთა. და დაბეჭდებით განვაცხადო, რომ ის შეფასება, რომლებიც ასე ვთქვათ, გამოშვებული იყო, არის გადაჭარბებულად პესიმისტური და არ ითვალისწინებს ბევრი გარემოებას ან ცვლილებას, რომელიც ამ დებულების პროექტში შევიდა. და გამოდის ისე, რომ ჩვენ დღესდღეობით ვლაპარაკობთ და ვაანალიზებთ დებულებას, რომელიც ჯერ მიღებული არ არის, რომლის საბოლოო ვარიანტი ჯერ არ არის და ზუსტადაც ეს იყო მიზანი ადრე გამოქვეყნებისა, რომ ჩვენ ამის განხილვა გაგვეკეთებინა. ამიტომ ნებისმიერი აი ასეთი ანალიზი არის აბსოლუტურად აზრს მოკლებული. დღეს 19 ოქტომბერია, ნოემბრიდან ანონსდება ამ რეგულაციის ამოქმედება. ეროვნული ბანკი კი უკვე მერამდენე დღე ამბობს, რომ რაღაც შეიცვალა. რაღაც, თუმცა ვერც მედიამ და ვერც ფინანსური სექტორის წარმომადგენლებმა ოფიციალური ჩანაწერი ვერცად ვერ ვნახეთ, რა შეიცვალა. ინფორმაცია გასულ უქმეებზე მხოლოდ BMG-მ განაახლა და ისიც ვიცით, რომ ეჯირების ნაწილში იცვლება კოეფიციენტები. შესაბამისად, ვისაუბრებთ იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც დღეს გვაქვს და საუბარს ვახტანგ ჭუმბურიძესთან საბანკო საქმის ექსპერტთან ერთად გავაგრძელებთ. მოგესალმებით, ბატონო ვახტანგ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ კობაგონეტაძემ გარკვეულწილად უპასუხა იმ ბიზნეს ასოციაციებს ამ ფორმით, კითხვა ყოველ შემთხვევაში ასე იყო დასმული, რომ არის ზედმეტად პესიმისტური განწყობები. თქვენ თვლით, რომ ეს ზედმეტად პესიმისტური განწყობები და ის გათვლები, როცა ასოციაციები ამბობენ, რომ 3%-ული პუნქტით შეამცირებს ეკონომიკურ ზრდას, პრობლემები შეიქმნება სოციალური მიმართულებით და ასე შემდეგ, რეალობასთან კავშირი აქვს თუ არა მას? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის. მოდი დავიწყოთ ცოტა რამდენიმე წლით უკან დაანონსდა ეს რეგულაციები, დაახლოებით 2 წელია რაც სისტემატურად მიდის რეგულაციებთან დაკავშირებით, ან ყოველთვიურად ანახდება ეს რეგულაციებთან დაკავშირებით სხვადასხვა პუნქტები. დაიწყო რითი? მოკლე ექსკურსი რო გავაკეთოთ, დაიწყო იმით, რომ თავიდან პირველი რეგულაცია იყო ის, რომ დაწესდა ეფექტური საპროცესო განაკვეთი, რომელიც არც თუ ისე რთული გადასალახი იყო ფინანსური სექტორისთვის და შედარებით ამ შემთხვევაში ვადები ძალიან კარგად იყო გაწერილი და რამდენიმე თვე იყო იმის გადაწყობისთვის, რომ გადაწყობილიყო ეს ფინანსური სექტორი და შესაბამისად ეს რეგულაცია გატარდა. საბანკო სექტორთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ იყო, იმიტომ რომ ისედაც ჩნდებოდნენ საპროცესო განაკვეთში. რამდენიმე ბანკს დაჭირდა მხოლოდ გადაწყობა. და დიდი პრობლემები შეექმნა ერთ-ერთ სექტორს, რომელიც იყო ონლაინ სესხების კომპანიები. მიმართულიც ამისკენ იყო. ეს იყო ერთ-ერთი მიმართულება. ამის შემდეგ უკვე ეს გადავლახეთ, ასე რომ ვთქვათ, ამის შემდეგ შემდეგი რეგულაცია იყო პოლარიზაცია, ანუ გალარება სესხების. ეს პროცესიც შედარებით ადვილად გაიარა სექტორმა. და აქაც ვადები ყოველ იმაზე აქცენტს ვაკეთებ ვადებზე, იმიტომ რომ ვადა ყოველთვის მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორისთვის და ესეც შესაბამისად ნორმალურად გადავიტანეთ. ბევრი კითხვები იყო. გადავიტანეთ წყარობითოს ესე იგი რაღაც ბევრი კითხვები იყო ამასთან დაკავშირებით. იყო მომხრეც იყო, სხვადასხვა აზრებიც იყო, მაგრამ ასე თუ ისე ეს ორივე რეგულაცია გატარდა და შესაბამისად, დავდექით, იყო ესეთი მოლოდინი, რომ ამით ყველაფერი უნდა დამთავრებულიყო რა. ჯერსად ვიყავ. ამით ყველაფერი უნდა დამთავრებულიყო და მთლიანი სექტორი უკვე მოემზადა პროგრამა. აქ არ არის ძალიან რთული არის ზოგადად გადაწყობის ეტაპი, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ნიუანსი, იქ IT სისტემები, იქ პროგრამებია, იქ მომხმარებელთან ურთიერთობა არის და ბევრი ფაქტორია, რის გამოც შეიძლება რომ სანამ შინაარსობრივ ნაწილზე გადავიდოდეთ, ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვაც ეს არის. ამ შემთხვევაში აი მესამე ფაზაში ამრეკლებს. ამდენად ქონდა უკვე სექტორს იმის საშუალება, რომ გადაწყობილიყო დროზე, როგორც ეს წინა ორ შემთხვევაში მოხდა და მესამე იყო გაზაფხულზე, როდესაც უკვე დადასტურებული შემოსავლის ნაწილთან დაკავშირებით. ერთია ხო, ეს მე-4 შეგვიძლია მაშინ ამ. ხო, ეს მესამე ეტაპი იყო დადასტურებულ შემოსავალთან დაკავშირებით. ეს უკვე აქ უკვე დაიწყო პრობლემების წარმოშობა რა. პირველი პრობლემა, რაც დადასტურებულ შემოსავალთან დაკავშირებით იყო ის, რომ ერთი მხარე, რომელიც იყო ჩვენი ემიგრანტები,
მილიონზე მეტი არის, ხო, როგორც ვთქვი. ხო, ანუ რისთვის მიდის ემიგრანტი სამუშაოდ უცხო ქვეყანაში, ხო? რაღაც თანხა დააგროვოს, შეიძინოს უძრავი ქონება. პირველი მიმართულება ნებისმიერ ემიგრანტისთვის არის ის, რომ შეიძინოს უძრავი ქონება. ახლა არც ისეთი დიდი შემოსავალი აქვს ემიგრანტს და ამაზე ეროვნული ბანკი აქვს, რომ გადმორიცხვების საშუალოს დათვლით დადასტურებულ შემოსავლად შეიძლება ეს არ დადასტურდება, ანუ არ დასტურდება, დასტურდება მხოლოდ და მხოლოდ ამ ეტაპზე, ამ მოცემულობით დასტურდება მხოლოდ ის, რომელიც ირიცხება ხელფასის სახით და რომელიც ამ საბანკო გადარიცხვის მიხედვით არის. ანუ ეს მხარე მთლიანად საემიგრაციო მხარე, საიდან შემოდიოდა თანხები, ხო? და ძირითადად მიმართული იყო იპოთეკური სესხებისკენ, ხო? ეს მხარე იკეტება იმიტომ, რომ ძალიან მარტივად იყო აქ სქემა აწყობილი სამშენებლო კომპანიასა და საბანკო სფეროს შორის. აიჩევდი რაღაც ნორმალურ ბინას, გემონების მიხედვით, გადაიხდიდი 20-30% თანამონაწილეობას, დანარჩენს პირდაპირ ბანკი ფინანსებდა და ავტომატურად გადადიოდა ეტაპობრივად, ხო, ეს უკვე დროში იწლებოდა 10 წლიანი იქნებოდა 15 წლიანი, თუ ეს უკვე ბანკი წყვიდავდა თვითონ თავისი რისკებიდან გამომდინარე. ეხლა ხო და ეს სეგმენტი ძალიან კარგად სარგებლობდა ამით, იმიტომ რომ დააგროვო 50-100,000 თუ 150,000 ერთ თვეში და ორ თვეში ძალიან რთული არის, ხო, გამეთანხმებით და ანუ დროში გადანაწილებული როცა იყო ეს გრაფიკები, მოქნილი პირობა იყო და კი ამ შეხეთ შემდეგ უკვე წარმოიშვა პრობლემები ეს უკვე გარე ფაქტორი იყოს ჩვენი ემიგრანტების მიმართულებით. შემდეგ უკვე იყო, ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ფიზიკურად შემოსავალს ვერ აფიქსირებს. ტაქსის წყოლები, სამარშრუტო, ხო, ბევრი ისეთი შემოსავალი არის, რომელიც ფიზიკურად არ ჩანს, მაგრამ აქამდე ასე თუ ისე ეს ყველაფერი ტარდებოდა, ვიკვლევდით, ანალიზს უკეთებდით და ამაზეც ბანკებს ახალი, თქვათ, შესაძლებლობა გაუჩნდათ, როგორც იგივე მარეგულირებელი აღნიშნავს, რომ მათ შეუძლიათ მოიკვლიონ, ჩაატარონ, თქვათ, გარკვეული მოკვლევა, მუშაობს თუ არა, თუნდაც დაუდასტურებელი შემოსავლების შემთხვევაში და ანუ ამ შემთხვევაში იყო საუბარი, რომ იგივე ტაქსის წყოლებს, რეპეტიტორებს და ასე შემდეგ შეიძლებოდა ადგილზე მისვლით და გაცნობით რაღაცა ფორმით სესხი მაინც გაცემულიყო. ეს იყო ხოლმე იმ შემთხვევაში, ანუ ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია არის. სესხი არის რამდენიმე სახის, ხო, არის სამოხმარო, იპოთეკური და ბიზნეს სესხი. რაც შეეხება ბიზნეს სესხების ნაწილს, აქ შედარებით ნაკლები რეგულაციაა. ანუ მე, როდესაც ვარ, მოდი ავიღოთ სამ ტაქსის მძღოლი, მე შემიძლია ამ შემთხვევაში ჩემი შემოსავალი მოიკვლიონ, ასე შავი იქნება, თეთრი იქნება თუ როგორც იქნება, ხო? მოიკვლიონ და მე მომცენ სესხი მხოლოდ ჩემი ბიზნესის განვითარებისთვის. ანუ შევცვალო მანქანა, გადავღებო, ხო. ან სხვადასხვა ის, მაგრამ მე უკვე საშუალება აღარ მაქვს შემოსავლით ავიღო სამოხმარებელ სესხი, რომელიც პირადი მიზნობრიობით იქნება და იპოთეკური და ასე შემდეგ. თუმცა აქაც ხშირ შემთხვევაში იგივე ტაქსის წყოლები რო ავიღოთ ან სოფლის მეურნეობა, სამოხმარებელ სესხს არჩევდნენ იმისათვის, რომ დროში არ გაწერილიყო პროცესი, იმიტომ რომ ბიზნეს სესხს ბევრად რთული პროცედურები აქვს და ამ ყველაფერს ბანკებისათვის სისტემურ გადაწყობის ნაწილში ემატება კიდევ ერთი, რომელიც არის ზღვრების დაწესება შემოსავლებთან ფარდობით სესხის გადახდის შემთხვევაში. აი აქ სტრუქტურა როგორ შეიძლება შეიცვალოს, ან რა რეალობის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ არსებული ოფიციალური ინფორმაციით, რომელიც ეროვნული ბანკისგან გვაქვს 1 ნოემბრიდან. ეხლა ყველა ბანკი, ყველა ფინანსური ინსტიტუტი თვითონ გასაზღვრავს რისკს და თვითონვე აწესებს იმ ზღვრულ შემოსავლის ნაწილს, საიდანაც უნდა იყოს მიმართული ყოველთვიური სესხთა გადასახადი. ეს რისკები ხო თვითონ აქვს გათვალისწინებული, ანუ რა რისკი უნდა გაწიონ და როგორ უნდა მოემსახურონ სესხებას და კლიენტს. ეხლა ამ ეტაპზე არის ესეთი სიტუაცია, როდესაც ამ რეგულაციასთან დაკავშირებით საბოლოო, არ ვიცი საბოლოო იქნება თუ არა, ალბათ ჯერჯერობით ვერ გავიგებთ, ამის შემდეგ კიდე რა ეტაპი შეიძლება მოუყვეს ამას, მაგრამ ამ რეგულაციასთან დაკავშირებით როგორც კი დაიწყო საუბარი, განხილვები, ხო? ამას დაკავშირებით იყო, რომ 1 იანვრიდან უნდა დაწყებულიყო ამის განხორციელება, მაგრამ უცბად გადმოიწია ვადები და მოხდა 1 ნოემბრიდან. ანუ ორ თვესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საბანკოს ნაწილი იყო. მიკროფინანსების ნაწილი დარჩა, მაგრამ საბანკო სექტორი დარჩა, ანუ საბანკო სექტორი 1 ნოემბრიდან უნდა მოხდეს. აქ ვადებია მხოლოდ პრობლემა გადაწყობის ნაწილში თუ რეალურად ფორმულა, რომელიც რაღაცა
ჩარჩოებს აწესებს ამ შემთხვევაში ბანკის მოქნილობაზე კლიენტის შემთხვევაში საკუთარი ხარჯების გადანაწილებაში. კი, ანუ მხოლოდ ვადა არ არის ამ შემთხვევაში, ანუ აქ არის ძალიან ბევრი მიმართულება. ერთი ის, რომ თვითონ ბანკს აღარ აქვს იმის საშუალება თვითონვე გაწიოს რისკი, თვითონვე შეაფასოს კლიენტი რამდენად გადახდის უნარიანობას თავისთავად აფასებს და უბრალოდ განსაზღვროს მისი ყოველთვიური შემოსავლიდან რამდენი დაგეგმოს გადასახდელ სესხის მიმართებაში. აქ უკვე ჩარჩოში არის ასე ვთქვათ ჩამჯდარი ბანკი და ეხლა უკვე არის სიტუაცია. ხო, საიდან წამოვიდა ეს ყველაფერი? ხო, წამოვიდა იქიდან, რომ უნდა შემდეგი ეტაპი იყო ბრძოლა ჭარბოალიანობასთან დაკავშირებით. ეხლა ჭარბოალიანობას რო ვახსენებთ, ხო, აქ უნდა დავიწყოთ უნდა დავიწყოთ საუბარი საიდან წარმოიშვა ეს ჭარბოალიანობა. ჭარბოალიანობა წარმოიშვა იქიდან, რომ საკმაოდ დაკრედიტების სისტემა ზოგადად, ხო, მიკროსაფინანსო იქნებები თუ საბანკო სექტორი ძალიან დიდი მომძლავრდა და ძალიან ბევრი ორგანიზაცია იყო, ვინც გაცემდა ამ სესხებს. ეხლა ხო და ამ ნაწილში მე ვფიქრობ, რომ რაღაც ამ ფინანსური სექტორის ბრალიც არის, იმიტომ რომ სწორად ვერ განსაზღვრა და ძალიან რისკზე წავიდნენ, იმიტომ რომ ეხლა სისტემა ხო ჩვეულებრივ ადამიანი რომ მოდის ჩემთან და სესხი ჭირდება და უსად განაცხადა და ასე შემდეგ, მოწევთ ერთიან მონაცემთა ბაზაში, ხო, იქ ჩანს რომ რამდენი სესხი ადამიანს და ნიშურად ქონათ აღებულდეთ მაღალი პროცენტი იყო მათი მხრიდან დაწესებული, რომ ყველა რისკი გადაზღვეული იყო სხვა კლიენტების მხრიდან და მათი როგორც აღნიშნეთ, ეს სეგმენტი ძალიან შემცირდა და ეხლა ცოტა განსხვავებულ გრაფიკებზე გასცემენ მხოლოდ სესხებს. მეორე ნაწილი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც ასევე გარკვეულწილად არიან დღეს შემცირების მიმართულებით წასვლები, ასე ვთქვათ, ბაზარზე შეიძლება მათი რაოდენობაც შემცირდეს, არათუ მათი პორტფელები, იმიტომ რომ ჯამში კლიენტების თქვათ სეგმენტი მცირდება, მნიშვნელოვნად მცირდება, მაგრამ ბანკების შემთხვევაში ბანკებს რჩებათ იმის შესაძლებლობა, რომ მაღალ შემოსავლიან ან მაღალ თქვათ სესხის მოცულობის მქონე ბიზნესებს მოემსახურონ და ამ ნაწილში იყვნენ ისინი უფრო ნაკლებ რისკიანები. ის რეგულაციები, რომელიც ეროვნული ბანკისგან არის შემოთავაზებული. თქვენი გადმოსახედიდან ჩვენ რამდენიმე რესპონდენტის შეფასება მოვისმინეთ ამ სტუდიაში, რომ მისი გაუქმება ან რაღაცა გადავადება და ისეთი ფორმით ცვლილება არის საჭირო, რომ სიტუაცია არ იყოს მძიმე, რომ ეს ყველაფერი თლად ასე არ დარჩეს. მაგრამ მეორეს მხრივ ეროვნული ბანკი მის გაუქმებას არც უშვებს, ხო? კომენტარიდანაც ჩანს. თქვენ გამოსავლად რა მიგაჩნიათ? აი რა შეიძლება იყოს ლავირებისთვის დარჩენილი ამ მიმართულებით? შუალედური პოზიცია სიტუაციიდან შეიძლება. ამ შუალედური პოზიცია არის ის, რომ მე ვფიქრობ, რომ ყოველ შემთხვევაში ეს რეგულაცია ცოტა დროებით უნდა გადავადდეს. რაღაც გონირული დრო უნდა მიეცეს სექტორს, რომ გადაეწყოს, სექტორს გადაეწყოს რა, ანუ როცა საუბრობთ ამაზე, ხო, ჩვენ უნდა პირველ რიგში მივაქციოთ ყურადღება ჩვენ მომხმარებლებს, ხო, ანუ ჩვენ პორტფელს ასე რომ ვთქვათ, ვიზეოს ეს გაცემული. ძალიან რთული არის გადაწყობა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი არსებობს მოკლე მაგალითს გეტყვით, არსებობს ერთი ჩვეულებრივი სესხებელი, რომელსაც სიტყვაზე ქონდა რამდენიმე სახის სესხი, სამომხმარებლო, საკრედიტო ბარათი, განვადება. ადამიანს ქონდა, აქვს ალბათ, ხო, პირობით ადამიანს აქვს ძალიან კარგი საკრედიტო ისტორია. ნაწილი სესხი შეამცირა, განვადება დაფარა, სიტყვაზე განვადება იყო და რაღაც ნაწილში დაჭირდა ის სესხის აღება. ამ ადამიანს ჩვენ უკვე უარს ვეთქვით, იმიტომ რომ იმ ჩარჩოში არის მოქცეული და ვეღარ გავცეთ ამაზე სესხს. ანუ რა ხდება, თუ პირობითად ამას ჯამური ვალდებულება ქონდა 10,000 ლარი სიტყვაზე, ხო? ჩვენ 10,000 ლარს ვტოვებთ გაყინულად და უკვე 10,000 ლარზე ვცდილობთ რომ დროში გაწევათ ეს თანხა მთლიანად ამოვიღოთ, შევამციროთ სიტყვაზე 2,000 ლარამდე, 3,000 ლარამდე და მერე ამის შემდეგ მიცეთ სესხი. ანუ ეს ადამიანი ხო ძალიან თავისუფლად შეიძლება ნაწყენი დარჩეს, ნაწყენი აუცილებლად იქნება და ამის შემდეგ უკვე აი საგადასახადო მომენტი, ხო აი გადახდების მომენტი, როცა ძალიან მოწესრიგებული იყო, ძალიან კარგად იყო ნაწყენი ადამიანის პოზიციიდან გამომდინარე, ეს ჭარბოალიანობა, ხო ამ ადამიანს შეიძლება საერთოდ მე უკვე უარიც განაცხადოს გადახდაზე და გარკვეული პრობლემები შეიქმნას. ანუ ჭარბო სად წავა ეს ადამიანი, ან გულისხმობ უკვე არარეგულარული ბაზრის გააქტიურებას და გაჩენას, ამდენად არის ეს საფრთხე, აი მოკლედ რო გითხრათ ამას. ეს საფრთხე არის, ნამდვილად არის
ეს აქამდეც იყო შავი ბაზარი და მომავალში უფრო მეტად იქნება, იმიტომ რომ თან მით უმეტეს ხა შავ ბაზარს არაფერი არ რეგულირებს, ანუ არც ხელშეკრულება არ რეგულირებს, არც რაიმე სახის იურიდიული სახე. თუ არ გასცემ, ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის რეგულირების ქვეშ ვერ ხვდები და თუ 20-მდე ცესხი გაქვს გაცემული, მაგრამ ეს უკვე ჩათვალეთ რომ არაფერს არ ნიშნავს, ანუ ამის გამო ადამიანი ორგანიზაციას არ დაარეგისტრირებს და ამის გამო ადამიანი ცესხების გაცემას არ დაიწყებს. უბრალოდ მოხდება, ასე ვთქვათ, ხელიდან ხელში თანხის გადაცემა, უფრო მაღალი პროცენტით. პროცენტი უკვე საერთოდ რა პროცენტი იქნება უკვე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ეს ყველა ღონისძიება, რომელიც ჭარბვალიანობის შესამცირებლად არის დაგეგმილი და განხორციელებული მათი ნაწილი, შესაძლოა პირიქით იმოქმედოს ამან ჭარბვალიანობის პრობლემაზე, იმ აღქმით, რაც ჭარბვალიანობის ოფიციალურად მოსვენილი. ამის რისკი არის, რა თქმა უნდა, ამის რისკს მე დარწმუნებული ვარ, თვითონაც აცნობიერებს ეროვნული ბანკი და საბანკო სექტორიც, მაგრამ მე ჩემი პოზიციიდან გამომდინარე ვერ ხვდები ასე მალედ, ასე უცბად რატო ხდება ამ ყველაფრის გაკეთება. ანუ რატო ხდება დაჩქარებულ რეჟიმში, ფორსირებულ რეჟიმში, როცა შეგვიძლია ნელ-ნელა ეს ყველაფერი გადავაწყოთ. ეს კითხვა არის ყველასგან რაც ის. იმედ და მე მხოლოდ ის შემიძლია ვთქვა, რომ და იმედი გამოვთქვა, რომ ამ კითხვაზე და არა მხოლოდ ამ კითხვაზე ეროვნული ბანკისგან გვექნება უფრო ღია პასუხები და უფრო ინტერაქციულები იქნებიან. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ვახტანგ ჭუმბურიძეს, საბანკო საქმის ექსპერტს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. ბანკების მადიანობაზე კი ბევრი ვსაუბრეთ, მაგრამ დღეს უფრო სხვა მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ მადიან თემაზე საუბარი. გურმანები ამბობენ, რომ ყაზბეგში ხინკალი სრულიად განსხვავებული და განსხვავებულად გემრიელი. ადგილზე ჩასულებით არწმუნებული ვარ, ბევრი დააგემოვნებდით კიდეც, თუ არა, წინ საინტერესო გამოცდილება გელოდებათ. და მაინც თუ ყოველ ხინკლის მონდომებაზე ყოველდღიურ რუტინას ვერ წყდებით და კარგი გამოსავალი უკვე ნაპოვნია ამ ნაწილში და ყაზბეგში ვერ მიდიხართ, ყაზბეგში ხინკლის სახლი შუაგულ თბილისში შეგიძლიათ მოხარშოთ. მოკლედ, ევროკავშირის დაფინანსებით ყაზბეგში ტრადიციული კერძის, ხინკლის ნახევარფაბრიკატების საწარმო გაიხსნა. ასე პირდაპირაც ნუ გაიგებთ ანას თათქვამს, გერგეთულის დისტრიბუცია დედაქალაქამდე ან სხვა ქალაქამდე ჯერ ვერ აღწევს. სურსათის უნებლობის სტანდარტის სრული შესაბამისობით მოწყობილი საწარმო გერგეთულის პროდუქცია ყაზბეგის მოსახლეობასა და ადგილობრივ გესტჰაუსებში იყიდება. საწარმოს ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი პირადად ესტუმრა და სიუჟეტი მოგვიმზადა ძალიან მადის ამსვლელი ხინკლების ფონზე. შეგიძლიათ ნახოთ სალომეს სიუჟეტი. ხინკალი როგორც მოგეხსენებათ მოხეურია. არის ტრადიციული ხინკალი, არის 19 ნაოჭიენი. ყაზბეგის რაიონში გაიზარდა ტურისტების რაოდენობა. პარალელურად გაიზარდა მოთხოვნა ტრადიციულ კერძებზე. რო გავიგე ამ პროექტის არსებობის შესახებ, მეც ვიფიქრე, რომ იქნებ დამიფინანსო თქო. შევიტანე განაცხადი და დამიფინანსეს. შენობა გავაკეთეთ ჩვენ. აი აქ რაც ინვენტარია, ყველა მომიტანა ამ განვითარების ჯგუფმა. შენობა მეტი დაგვიჭდა, მაგრამ ამათგან სადღაც 800-იან ცოტა მეტი შეიძლება იყოს, ზუსტად არ მახსოვს ჩემოჩვენა იცის ამისი. ზუსტად. რატომღაც ვფიქრობდი და მეგონა რომ მაინც ნათესავით ახლობელი გჭირდება, რომ დაგიფინანსონ, მაგრამ ესე არ ყოფილა. ჯერჯერობით ვაწარმოებთ ყველის, ხორცის, ყველის, კველკარტოფილის და მეტი არ გაგვიკეთებია ჯერ სოკოს ვფიქრობთ, რომ იმ ახლა რო დაიწყება სოკოსაც ვამატებთ. რასაც ვაკეთებთ არის მიაქვთ რაიონის მოსახლეობას და პატარა საოჯახო სასტუმროებს. ვფიქრობთ, რომ გავფართოვდეთ კიდე მეტი ადამიანი დავასაქმო და მეტი გავიტანო მაღაზიებშიც გავიტანოთ ეს ჩვენი წარმოება და სხვაგან წაღება მეტი ხარჯია და კი შემოსავალიც, მაგრამ თუ კი რაიონში გაიყიდება, მისჩევნია აქ იყოს ჩემი წარმოება.
ახმეტაში ერთი წლის განმავლობაში წვეულებებისათვის 86,000 ლარზე მეტი და მივლინებებში 42,000 ლარამდე დაიხარჯა. ქუთაისში მზის პანელების წარმოება დაიწყება. აჭარაში სამთო სათხილამურო კურორტი გომარდული ყადაღის გამო ისევ პარალიზებულია. ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ახმეტაში ერთი წლის განმავლობაში მიღებების, წვეულებებისა და ღონისძიებებისათვის 86,000 ლარზე მეტია დახარჯული. მივლინებებში კი 42,000 ლარამდე. ამასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის დასკვნაშია აღნიშნული. უფრო კონკრეტულად 2016 წელს კვების პროდუქტებზე, მიღებებზე და ოფიციალურ სადილებზე 51 შემთხვევაში დახარჯულია 28,000 ლარი. 2017 წელს კი 40 შემთხვევაში 16,900 ლარი. თუმცა აუდიტის სამსახურის განმარტებით არ არსებობს ამ ხარჯების გასაბუთების სრულყოფილი დოკუმენტაცია. აუდიტის სამსახურის დასკვნაში უცხოეთში სამივლინებო ხარჯებზეც არის საუბარი და დოკუმენტის მიხედვით ახმეტის მუნიციპალიტეტმა მათ ვერ წარუდგინა მტკიცებულება იმისა, მივლინებებში მყოფმა პირებმა მიიღეს თუ არა რაიმე ცოდნა ან გამოცდილება. ქუთაისში მზის პანელების წარმოება უნდა დაიწყოს. BMG-ის ჰოლდინგის თავისუფალი ეკონომიკური ზონის აღმასრულებელმა დირექტორმა მიაწოდა ამის შესახებ ინფორმაცია. სეზონ იბლაძე ამბობს, რომ კონტრაქტი უახლოეს მომავალში გაფორმდება და პროექტს გერმანულ-მექსიკური კონცერნი განახორციელებს. ამასთან იბლაძე განმარტავს, რომ საწარმო საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე 10,000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება და წლიურად მინიმუმ 200 მეგავატის სიმძლავრის პანელებს დაამზადებს, რომლის რეალიზაციაც ამერიკაში, გალფის ქვეყნებში და ევროპაშია დაგეგმილი. პანელების საქართველოშიც გაიყიდება. მზის პანელების მწარმოებელი ქარხანა საქართველოში პირველად უნდა აშენდეს. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება და იმპორტი გაიზარდა. ბოლო სტატისტიკური ინფორმაცია ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორმა გამოაქვეყნა. ამ ვითარებაში კერძო სექტორი ხელისუფლებას მოუწოდებს გამჭვირვალე და უცხოურ ინვესტიციებზე ორიენტირებული საინვესტიციო გარემოს შექმნას, რაც მეზობელი ქვეყნების ენერგორესურსებზე დამოკიდებულებას შეამცირებს. ტენდენცია კრიტიკულად მიაჩნიათ კერძო სექტორის წარმომადგენლებს. საქართველოს განახლებადი ენერგიების ასოციაციების აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ წელს სავარაუდოდ ელექტროენერგიის მოხმარება საერთო ჯამში 10%-ით გაიზრდება, რაც იმპორტირებულ ენერგორესურსებზე დამოკიდებულებას გაზრდის, რადგან ადგილზე ახალი ჰესების მშენებლობის პროცესი შეფერხებულია. ჩვენი დამოკიდებულება მარტივობს მეზობელ ქვეყნებზე, ამ შემთხვევაში აზერბაიჯანზე და რუსეთს. რაც რა თქმა უნდა ზოგადად ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ეკონომიკური დამოუკიდებლობისთვის, ენერგეტიკული დამოუკიდებლობისთვის ძალიან ბევრი საფრთხეები შემქმნელი არის. სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ ჩვენი საკუთარი რესურსი, ყველაზე მწვანე განახლებადი რესურსი გამოვიყენოთ მაქსიმალურად და კი არ მოხდეს თქვა დოლარის გადინება. ახლა ამდენად თვით სექტემბერში მოხდა დაახლოებით ოდეში 8 თვის განმავლობაში 36 მილიონი დაიხარჯა დოლარი იმპორტზე. 7.7 ცენტი არის უკვე იმპორტირებული ელექტროენერგიის ფასი და ეს თქვა თვალე 10 ცენტი რო გახდეს ჩვენ ამისი არავინარი წინაღობის ბერკეტი არ აქვს. გასული წლიდან სავალუტო ფონდის რეკომენდაციით მთავრობამ ინვესტორებთან ელექტროენერგიის გარანტირებული შეზღუდვის პირობებით მემორანდუმის გამოფორმება აკრძალა, სამაგიეროდ ახალი ხელშეწყობის მექანიზმები არ შეზღუდულა. ამ გადაწყვეტილების მიზეზი მზარდი ფისკალური რისკები იყო. ვიკითხეთ გიორგი აბრამიჩულთან, მისი დაკვირვებით ეს რისკები შემცირდა თუ არა, მას შემდეგ რაც ახალი პროექტები შეჩერდა, იმპორტზე დამოკიდებულება კი გაიზარდა. გარდა პოლიტიკური რისკებისა, ფაქტია, რომ ეკონომიკური რისკები გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ ეს პაუზა პირიქით ხელს შეუწყობს ფასის დასს. იმიტომ რომ ჩვენ გავხდები დამოკიდებულები მეზობლებზე და ადგილობრივი გენერაციის რეგულირებაც თუნდაც სახელმწიფოს ბევრად მარტივად შეუძლია და ჩვენ მთავრობას ვიდრე თქვათ მეზობლების იმპორტის ფასის. აჭარაში სამთო სათხილამურო კურორტი გომარდული ყადაღის გამო ისევ პარალიზებულია. კურორტი 5 წელი გაჩერებული იყო და ის 2017 წლის ბოლოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ინიციატივით გაიხსნა. კურორტს ჩამოეწერა ვალებიც და მოიხსნა ყადაღაც. როგორც კურორტის ხელმძღვანელი ჯემალ დარჩიძე აცხადებს, აჭარის მთავრობის ეს ნაბიჯი სავარაუდოდ პიარის ნაწილი იყო. უფრო კონკრეტულად კურორტს მაშინ რეალურად არ ჩამოაწერეს მიწის გადასახადის გადაუხდელობით დაგროვებული 1,900,000 ლარი და ყადაღა ისე მოუხსნეს. დარჩიძის განცხადებით შემოსავლების სამსახური დაგროვილი თანხის გადახდას ისევ ითხოვს და ის განმარტავს, რომ კურორტის 10%-იანი წილის მფლობელი აჭარის მთავრობა რჩება. რა ინტერესი აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას იმაში, რომ კურორტი გომარდული გაჩერებული იყოს, მისთვის უცნობია. ხელისუფლება არ ყავს, გვაქვს მხოლოდ ქვეყანა, რომელსაც პატრონი არ ყავს, ამბობს დარჩიძე და აცხადებს, რომ ამ დრომდე გომარდულის ადმინისტრაციას ბიზნეს ომბუდსმენთან ინფორმაციის მიწოდების შესაძლებლობა არ ჰქონდა. მისივე თქმით, სიამოვნებით შეხვდება და საქმის კურსში ჩააყენებს ამ кейსის შესახებ არასამთავრობო
სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებსაც. კომპანიამ ბლექსი მეტალმაკის სპილენძის გრანულების საწარმო აშენა. ამასთან დაკავშირებითაც ინფორმაცია ჰოლდინგის თავისუფალი ეკონომიკური ზონის აღმასრულებელმა დირექტორმა მოგვაწოდა. საწარმო ქუთაისის თიშში გაკეთდა, რომელიც კომპანია ჰოლდინგს ეკუთვნის. პროექტში $9 მილიონი ინვესტიციაა განხორციელებული. ტყიბულის შახტში 5 აპრილს მომხდარი აფეთქების ფაქტზე დაკავებულ 5 პირს შესაძლოა საპროცესო შეთანხმება გაუფორმდეს. ოკრიბანიუსის ინფორმაციით დაკავებულები ბრალს აღიარებენ, ადვოკატები პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმების მიღწევას ცდილობენ და შესაძლო შეთანხმების გამო ქუთაისის საქალაქო სასამართლოში საქნახშირის დაკავებული თანამშრომლების საქმის არსებითი განხილვაც გადაიდო. სასამართლოში ტყიბულის შახტში აფეთქების ფაქტზე დაკავებული 6-ვე პირი იმყოფებოდა, დაკავებულთაგან მხოლოდ ერთი გოჩა ქასრაშვილი ცნობს თავს დამნაშავედ და ის დუმილის უფლებას იყენებს. სამსახურებრივად ყველაზე დაბალ თანამდებობაზე იმყოფებოდა ის. ადვოკატი კი აღნიშნავს, რომ მომხდარში მისი ბრალეულობა არ არის, ვინაიდან უბედური შემთხვევის დროს ის სამსახურში საერთოდ არ იმყოფებოდა. ჭადრაკის სახლის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. ამიერიდან ჭადრაკის სახლი ნინოშვილის ქუჩაზე მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსდება. პროექტის ღირებულება კი 86,000 ლარს შეადგენს. სამუშაოებს შეპასე დიდგორი ახორციელებს. სამშენებლო სამუშაოები წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს გურიაში. ჩინური კაპიტალი დაფუძნებული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი კი ახალი მაჟორიტარი მეტწილით არის წარმოდგენილი. კომპანიის 51%-იანი წილის მფლობელი ოფიციალური მონაცემებით კომპანიის კომერციული დირექტორი გახდა. იგორ აფციაური 49%-ის მფლობელი კი Georgian Huanshan International Industria. მის სწორედ მათ საკუთრებაში იქნება ეს წილი. ავიაციის ბაზრის ექსპერტები GBC-სთან ამაზე აღნიშნავენ, რომ გარიგებები MyWay Airlines-ი ქართულ ავიაკომპანიად პოზიციონირებას ახლა უფრო დამაჯერებლად შეძლებს, რაც თავის მხრივ საერთაშორისო ბაზარზე ოპერირების მეტ შესაძლებლობას იძლევა. MyWay Airlines-მა ბაზარზე ოპერირება 2 თვითმფრინავით დაიწყო, $50 მილიონი ინვესტიცია განხორციელდა ამისათვის. არსებული გეგმის მიხედვით კი 2019 წელს კიდევ 2 ბორტი უნდა დაიმატონ. განვითარების 3 ეტაპიანი გეგმის მესამე ეტაპისათვის კი ავიაკომპანიას 10 საჰაერო ხომალდი უნდა ჰყავდეს. კომპანია M-კვადრატი დღეს და ხვალ თავის პოტენციურ კლიენტებს განსაკუთრებულ აქციას შესთავაზებს. იმ შემთხვევაში, თუ M-კვადრატი საცხოვრებელ კომპლექსში სახლს ამ 2 დღის განმავლობაში შეიძენთ, კომპანია საჩუქრად ბოლო მოდელის iPhone XS გადასცემს მომხმარებლებს. აქციისა და M-კვადრატის რიგით უკვე მე-10 ენერგოეფექტური საცხოვრებელი კომპლექსის უპირატესობებზე ჩვენი სიუჟეტი უნდა ვნახოთ. M-კვადრატის რიგით მე-10 ენერგოეფექტური საცხოვრებელი ობიექტი ყაზბეგის 15 ნომერში მეტრო სამედიცინოსთან 100 მეტრში მდებარეობს და ის 3 საცხოვრებელ კორპუსს და ცალკე მდგომ სასტუმრო რამა და ენკორს მოიცავს. კომპლექსში გათვალისწინებულია საბავშვო ბაღი, საოფისე და კომერციული ფართები, საბავშვო და სპორტული მოედნები და ასევე დასასვენებელი სივრცე. M-კვადრატი ყაზბეგზე 2 საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით შენდება და ცხანძარსაწინააღმდეგო სისტემებს ადაპტირებულ გარემოს ენერგოეფექტურობასა და ხმის საიზოლაციო მასალებს გამოყენებას გულისხმობს. ეს არის ენერგოეფექტური კომპლექსი, ასევე აღჭურვილია სრულად სახანძრო სისტემებით და რაც გამოარჩევს ამ კომპლექსს, ეს არის ის საფასადე სისტემები და ხმის იზოლაციის სისტემები, რომლებიც ამ კომპლექსში არის გათვალისწინებული. ჩვენ ცოტა ხნის წინ 2 კომპანია მოვიწვიეთ და გვაინტერესებდა უკვე დასრულებული სახით თვითონ ხმის იზოლაციის ტესტირება. საბოლოო შედეგები დასკვნის სახით ამ კვირაში გვექნება, თუმცა წინასწარი ასე ვთქვათ მონაცემებით შედეგები ძალიან კარგია და ერთ-ერთი კომპანიის უცხოურმა პარტნიორმა აღნიშნა, რომ ასე ვთქვათ საქართველოში პირველად ნახა ესეთი ხმის იზოლაცია და ესეთი სიმკვიდროვე ასე ვთქვათ ამხელა ბინაში. კომპლექსში 300 საცხოვრებელი ბინაა განთავსებული, რომელიც მომავალ მობინადრეებს დასრულებული რემონტით და სამზარეულოს ტექნიკითა და ავეჯით ბარდება. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. კომპანია იმ პირებს, ვინც M-კვადრატის საცხოვრებელ კომპლექსში სახლს დღეს და ხვალ შეიძენს, საჩუქრად ბოლო მოდელის iPhone-ს გადასცემს. აქცია ამჯერად ორიგინალური ფორმატით გადავწყვიტეთ. აქცია გაიმართება ამჯერად საჩვენებელ ბინაში, დაიწყება დღეიდან და გაგრძელება ხვალ დღის 4 საათამდე. ნებისმიერ მომხმარებელს, ვინც მოვა დაათვალიერებს, ნახავს ამ ბინას და გადაწყვეტს მის შეძენას, გადაეცემა ბოლო მოდელის iPhone XS და შესაბამისად ბინის ზომას და ღირებულებას, რა თქმა უნდა, არ ექნება მნიშვნელობა.
ამ დროისთვის 300 ბინიანი კომპლექსის 80% უკვე გაყიდულია. როგორც კომპანიის დიზაინერები გვიყვებიან, ყველა სახლის ინტერიერის დიზაინი და გამოყენებული მასალები მომხმარებლის გემოვნების მიხედვით ირჩევა, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ კვადრატის არც ერთი სახლი ერთმანეთს არ ჰგავს. ჩვენ ვიყოფებით სამსაძინებლიან საჩვენებელ ბინაში, რომელიც ჩვენ დიზაინერებმა, ჩვენი პარტნიორი კომპანიების ავეჯისა და ტექნიკის მაღაზიების დახმარებით გავაწყვეთ ჩვენი გემოვნები. თუმცა ჩვენ ყოველ ჯერზე ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ მასალების საკმაოდ მრავალფეროვნებას, როდესაც მათ თავიანთი სურვილით უბრალოდ შეუძლიათ არჩევენ თითოეული დეტალის, ანუ ფერი თუ ასე ვთქვათ ფორმატი. ყაზბეგის 15 ნომერში მდებარე ობიექტის მშენებლობა თითქმის დასრულებულია და მომავალი მობინადრეებისთვის ბინების გადაცემის პროცესი სულ მალე დაიწყება. ალბათ გახსოვთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნეს გარიგება, რომელიც ამ წლის დასაწყისში მოხდა და სილქნეტმა ამ გარიგებით ჯეუსელი მიიერთა. ალბათ ისიც გაინტერესებთ ამ ბიზნეს გარიგების შედეგად, რას შემოგთავაზებენ. სიახლესაც ახლა ვეკითხოთ, სილქნეტმა მობილური მიმართულების მიერთების შედეგად შექმნა სილკ პლუსი, რომელიც სრულიად ახალი სრულყოფილი კონვერგენტული პროდუქცია იქნება ბაზარზე. დაპირება კი, რომელიც სილქნეტმა თავის მომხმარებლებისათვის დაანონსა, შესრულებულია პროდუქტში უკეთ გარკვევაში ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. სილქნეტი და ჯეოსელი გაერთიანდა. საქართველოს ისტორიაში ყველაზე მსხვილი გარიგების შედეგად იქნება კომპანია, რომელიც მომხმარებელს სრულ და გაუმჯობესებულ სატელეკომუნიკაციო პროდუქტებს შესთავაზებს. იმისთვის, რომ კიდევ უფრო სწრაფად ატვირთო და ჩამოტვირთო, უფრო ხშირად მოიკითხო და მოგიკითხონ. გამოიცახო, რამაც გინდა რომ მოგაკითხოს. ან ერთდროულად აკეთო ყველაფერი, რაც გინდა რომ აკეთო და რაც მთავარია. უყურო, გაეცნო, ისწავლო, ისაუბრო, იურთიერთო და მოირგო ყოველდღიური ტექნოლოგიები. სილქნეტით ყველაფერი კავშირშია. და ეს კლიპიც კავშირშია ჩვენს სიუჟეტთან. ტექნოლოგიური კომპანიის მთავარი საზრუნავი ადამიანების ყოველდღიურების გამარტივება და განახლებული ბრენდის კონცეფცია თუ საიმიჯო რგოლიც ამაზე საუბრება. ამბავი კი ასეთია. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნეს გარიგების შემდეგ სილქნეტმა ადამიანების ურთიერთობისთვის აუცილებელი ყველა ტექნოლოგიური საშუალება გააერთიანა და შექმნა ერთიანი, უსაზღვრო შესაძლებლობები. სილკ პლუსი სრულყოფილი კონვერგენტული პროდუქტი, რომელიც სამ სხვადასხვა მიმართულებას აერთიანებს, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპანია მობილური მიმართულების შეერთების შედეგად გადახდის გამარტივებულ გზას გვთავაზობს. მობილურის, ინტერნეტისა და ტელევიზიის ერთიანი გადახდა. ეს სილკ პლუსის უპირატესობაა. როგორც გაგპირდით, სილქნეტის და ჯეოსელის გაერთიანების შედეგად ჩვენ უკვე შევქმნით პირველი სრულიად ახალი ფორმატის სატელეკომუნიკაციო პროდუქტი. ამ პროდუქტს სახელია სილკ პლუსი და ის ყველა ფიქსირებულ და მობილურ სერვისებს ერთად აერთიანებს ერთ პაკეტში. ამ პაკეტის თავისებურება ის, რომ მოეცადეთ მაქსიმალურად ყველა სეგმენტისთვის მორგებული ყოფილიყო და გვაქვს სხვადასხვა პაკეტები და მომხმარებელს თავისი შეხედულებისამებრ, თავისი მოთხოვნებიდან გამომდინარე შეუძლია აირჩიოს და კონკრეტულად მასზე მორგებული მომსახურება მიიღოს. სილქნეტი მხოლოდ ამ მიმართულებაზე არ ჩერდება და თავის მომხმარებლებს სხვა სიახლეებითაც ანებივრებს. სილკ პლუსის გარდა გვაქვს ასევე მეორე შეთავაზებაც, რომელიც ახალი შეთავაზებაა ჩვენი აბონენტებისთვის, ეგრეთ წოდებული შენი 4-ეული და ამ პროდუქტის ფარგლებში ვისაც აქვს სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია, აქვს საშუალება ჯეოსელისგან 4 სიმბარათი დაიმატოს და ამ 4 სიმბარათის მეშვეობით ერთმანეთთან უფასოდ ილაპარაკოს. ამას გარდა კიდევ რამოდენიმე ახალი ამის დაანონსება მინდა პირველად ხა თქვენთან ერთად. პირველი ეს არის, რომ წარმატებით დავასრულეთ მოლაპარაკებები კომპანია Google-თან და მივიღეთ ოფიციალური სერტიფიკატი YouTube-ის გაშვებასთან დაკავშირებით ჩვენი Silk TV-ის აბონენტებისთვის და კიდევ ერთი სიახლე, რაც მინდა გითხრათ, არის ის, რომ ჩვენ დავნერგეთ ტექნოლოგია, რომ მომხმარებელს საშუალება მივცეთ 4K, ეგრეთ წოდებული Ultra HD ხარისხის არხებს უყუროს ჩვენი Silk TV-ის დეკოდერების საშუალებით. საქმიანმა დილამ მარტივი გზა მონახა თუ როგორ მოგაწოდოთ ამბავი, რომელიც სილქნეტისა და ჯეოსელის მომხმარებლებს დროს, ენერგიასა და რაც მთავარია, ფინანსებს გიზოგავთ. გადავწყვიტეთ, რომ აბონენტი ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყოთ. გამარჯობა. გამარჯობა. რაღაცა მე მგონი კარგი ამბები გაქვთ, ხო? ნამდვილად კარგ დროს ხართ მობრძანებული. გამარჯვებით რა. გვაქვს ესეთი ერთობლივი პაკეტი სილქნეტის და ჯეოსელის.
თქვენ შეგიძლიათ მაგალითად 45 ლარად გაიაქტიუროთ, ანუ 20 მეგაბიტ წამიანი ინტერნეტი, ტელევიზია, რომელშიც შედის 60 არხი და პაკეტი მეტი სასაუბრო ემი, რომელიც მოიცავს შიდა ქსელზე ულიმიტო საუბარს და რეალურად თქვენ ანუ 45 ლარს გადაიხდით და დანაზოგს გააკეთებთ ამით 22 ლარს. კეთი, ეს არის ყველაზე დაბალფასიანი პაკეტი? ეს არის ყველაზე დაბალფასიანი პაკეტი, მაგრამ რა თქმა უნდა გააჩნიათ თქვენ ანუ რომელ პაკეტს იყენებთ, თუ დაუშვათ სარგებლობთ შიდა ქსელებზე ულიმიტო სასაუბრო დროით, შემიძლია ასევე შემოგთავაზოთ დაუშვათ უფრო მეტი არხი, რომელიც 161 არხს მოიცავს და იგივე პაკეტი გექნებათ, უბრალოდ გადაიხდით 53 ლარს და დანაზოგს ამით გააკეთებთ 26 ლარს. და თუ დაუშვათ თქვენ იყენებთ და თქვენი ოჯახის წევრებით სიტყვაზე 25 ლარიან ულიმიტოს, რომელიც ადგილობრივ ქსელებზე ულიმიტოდ საუბარს მოიცავს, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ჩართოთ 79 ლარად და ამით დანაზოგი გააკეთოთ 51 ლარი. კარგი დანაზოგი გამოდის, ხო? სხვა შორის, ანუ ყველაზე კარგი პაკეტი გვაქვს 119 ლარად, რომლის ჩართვის შემთხვევაშიც დაზოგავთ 226 ლარს. შორის. 226 ლარი კარგი დანაზოგი და ყოველთვიურად რამდენს ვიხდი? ყოველთვიურად გადაიხდით 119 ლარს. სადაც გექნებათ, ასე ვთქვათ, ინტერნეტიც 5 გიგაბაიტი, ეს უკვე ულიმიტოში რაც შედის. და ყველა არხი გექნებათ აქტივის მომსახურებით. ასევე ინტერნეტი გექნებათ, ბოდიშით გაწყვეტინებთ, ასევე ინტერნეტი გექნებათ 50 მეგაბიტი წამის სიჩქარის. ეს მე მგონი კარგი სიჩქარეა, ხო? გადასარევი. შემოთავაზება ნამდვილად კარგია, სულ ახალი და რაც მთავარია დიდი დანაზოგებით. საქართველოში უპრეცედენტო ბიზნეს გარიგების შედეგად სილქნეტი ჯეოსელის მიერთებით სრული სატელეკომუნიკაციო სპექტრის მქონე კომპანიად იქცა, რაც მომხმარებლებს კიდევ უფრო მეტ კომფორტს უქმნის. ფიზიკურ პირებს, რომელთა წინაწლის შემოსავალი 40,000 ლარს აღემატება, 1 ნოემბრიდან 15 ნოემბრამდე აქვს ვალდებულება ქონების გადასახადის დეკლარაცია წარადგინონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ადმინისტრაციულად დაჯარიმების რისკის ქვეშ მოექცევიან. ვის ეხება ეს ვალდებულება, უფრო კონკრეტულად ჩვენი სტუმარი გვეტყვის ამის შესახებ და რა თქმა უნდა გამოვიყენებთ კარგ შესაძლებლობას იმ სტატისტიკის კიდევ ერთხელ გასაცნობად, რა შემოსავლების მქონე მოქალაქეები გვყავს დღეს ქვეყანაში. მას შესაბამისად სტუმარი ლევან გებუაძე გახლავთ, შემოსავლების სამსახურის საგადასახადო და საბაჟო მეთოდოლოგიის დეპარტამენტის უფროსი მოადგილე. მოგესალმებით ბატონო, მადლობას მოგიხდით. მოდ პირველ რიგში ჯერ მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია იმ ვადებთან დაკავშირებით, რა ვადებიც არსებობს და ვის ეხება ამ შემთხვევაში შემოსავლების სამსახურში გარკვეული ინფორმაციის შევსების ვალდებულება. დიახ, აუცილებლად. პირველ რიგში ვადებთან დაკავშირებით 1 ნოემბერი არის ბოლოა და ქონების გადასახადის ფიზიკურ პირთა დეკლარირების, ხოლო 15 ნოემბერი არის კუთვნილი გადასახადის გადახდის ვადა. ეხლა ვის ეკუთვნის ქონების გადასახადი? ქონების გადასახადი ერთ შემთხვევაში ეკუთვნის ფიზიკურ პირს და მის ოჯახის წევრებს, თუ ფიზიკურ პირს და მის ოჯახის წევრების შემოსავალი აღემატება 40,000 ლარს გასული წლის შედეგების მიხედვით, ის არის ქონების გადასახადის გადამხდელი დასაბეგ ქონებაზე, რომელიც მას გააჩნია. მეორე შემთხვევაში შეიძლება მას არ ქონდეს 40,000 ლარზე მეტი შემოსავალი, მაგრამ ქონდეს საკუთრებაში ან სარგებლობაში მიწის ნაკვეთი და იყოს მიწის გადასახადის გადამხდელი ქონების ნაწილში. ხოლო ეხლა რა არის დასაბეგრი ობიექტი ამ შემთხვევაში ფიზიკურ პირების შემთხვევაში. ეს არის უძრავი ქონება, მათ შორის შენობა, ნაგებობა, დაუმთავრებელი მშენებლობა, მსუბუქი ავტომობილები, ვერტმფრენი, იახტა, ეკონომიკური საქმიანობისათვის გამოყენებული ძირითადი საშუალებები, მიწის ნაკვეთები როგორც სასოფლო, ასევე არასასოფლო. მსუბუქ ავტომობილებზე მინდოდა და მე ვთქვა, ეს არის ახალი სიახლე დამატება, რომელიც 2017 წლის 1 იანვრიდან დაემატა საგადასახადო კანონმდებლობით როგორც დასაბეგრი ობიექტი და წელს პირველად უწევთ ფიზიკურ პირებს ამასთან ამ სიაში შეიყვანეს მსუბუქი ავტომობილები პირველად, ხო? პირველად და წელს ვინც ადეკლარებს ქონების გადასახადს 31 დეკემბრის მდგომარეობით 2017 წლის მდგომარეობით ვისაც ჰქონდა საკუთრებაში მსუბუქი ავტომობილი, მიუხედავად რამდენი თვე ფლობდა მას, შესაბამის თვეების პროპორციულად ის ასევე ქონების გადასახადის გადამხდელია მათ შორის მსუბუქ ავტომობილებზე. რა პრინციპით ითვლება ამ შემთხვევაში ქონების გადასახადი სახელმწიფო ანუ შემოსავლების მიმართულებით, როცა 40,000 აღემატება შემოსავალი. ამ შემთხვევაში როგორ ხდება, ანუ ყველას ერთნაირი გადასახადი ეკისრება თუ რა ფორმულით მოუწევთ? პროპორციები არის სხვადასხვა შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი კითხვა ალბათ საინტერესო ეს იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. დიფერენცირებულია, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია პირველ რიგში შემოსავლებზე. ფიზიკურ პირს რა შემოსავალი აქვს მიღებული გასული წლის შედეგების მიხედვით. 40,000-დან 100,000 ლარამდე არის მაქსიმალური 0,2% ქონების ღირებულების, საბაზრო ღირებულების, ხოლო 100,000 ლარზე მეტი შემოსავლების მქონე ფიზიკური პირის და ისეთი ოჯახის წევრებისა უკვე 0,8%-ია ქონების საბაზრო ღირებულების. რა თქმა უნდა, საბაზრო ღირებულება ინდივიდუალურია ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და გადასახადიც ამაზეა დამოკიდებული. ხოლო მიწების ნაწილში უკვე იქ გაიანგარიშება სასოფლო მიწის ნაკვეთებზე ჰექტრებზე 1 ჰექტარზე გაანგარიშებით ლარებში, ხოლო არასასოფლო მიწის ნაკვეთებზე კვადრატული მეტრებით. ესეც აქაც განაკვეთე დიფერენცირებულია ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულების მიხედვით არის დადგენილი და ყველასათვის, რა თქმა უნდა, დიფერენცირებული განაკვეთის მიხედვით ანგარიშდება ქონების გადასახადი. შენ შემთხვევაში წარმოდგენა მას დაკავშირებით დეკლარაცია უნდა შეავსონ, არის ასეთი, რომ ეს უნდა შეავსოს იმ ადამიანმა, ვისაც განსაკუთრებით მაღალი შემოსავალი აქვს, ან თანამდებობაზე იმყოფება, ან რაღაც მსგავსი. 40,000 ლარი არის ზღვარი. რა ითვლება ამ 40,000 ლარში წლიურ შემოსავლად? ეს არის ხელზე ასაღები ხელფასისოდენობა, დარიცხული ხელფასისოდენობა და რა ჯამში ვის ეხება ეს ყველაფერი? კარგი კითხვა, რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ შემოსავლები იანგარიშება ეკონომიკური საქმიანობიდან მიღებული დასაბეგრი შემოსავალი, რაც შეეხება ხელფასს, აქვს დარიცხული ხელფასი იანგარიშება და არა ხელზე აღებული. ხშირად ეს არის გაურკვევლობის საგანი და კარგია რომ სწორი მიმართულებით განმარტოთ ეს საკითხი. ასევე მეწარმეების შემთხვევაში, როგორც ვთქვით, დასაბეგრი შემოსავალი მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირთათვის მხოლოდ ერთობლივი შემოსავლის 25% ჩაითვლება აი 40,000 ლარიანი ზღვარის ადგენის მიზნებისათვის. და ეხლა ის ნაწილი, რომელიც ზაზამ დაანონსა, რამდენი ადამიანი ყავს საქართველოში, ვინც ადეკლარირებს საკუთარ ქონებას, ანუ ვისაც შემოსავლების ნაწილში 40,000-ზე მეტი აქვს წლიურად. კი ბატონო, მე შემოგთავაზებ სტატისტიკას. ჩვენი მონაცემებით, შემოსავლების სამსახურის მონაცემებით, შემოსავალი 40,000 ლარზე მეტი მიღებული აქვს დაახლოებით 40,000-ზე მეტ ფიზიკურ პირს. აქედან გასულ წელს იყო დეკლარირებული 64,000 დეკლარაცია, ფიზიკური პირის ქონების დეკლარაცია და უნდა განმარტოთ რა სახეობისა აქ არის. ეგრეთ წოდებული 40,000-იანი დეკლარაცია და 40,000 ლარამდე აი მიწებზე რას ვთქვით. ანუ 64,000 იშიფრება ესეთნაირად, 34,000 არის მიწის გადასახადის ვალდებულების ნაწილში დეკლარირებული, ხოლო 29,000 არის ეს უკვე 40,000-ზე მეტი, მაგრამ ამას ემატება ასევე საგადასახადო კანონმდებლობით გვაქვს ესეთი ჩანაწერი, თუ ფიზიკურმა პირმა ერთხელ დაადეკლარირა ქონების გადასახადი და მომდევნო წელს არ იცვლება მონაცემები, მას შეუძლია არ წარმოადგენოს და საგადასახადო ორგანო თავად ავტომატურად არიცხავს გასული წლის შედეგების მიხედვით დეკლარაციას. ამიტომ 29,000 ემატება პლუს კიდე 8,200 დეკლარაცია, რომელიც ავტომატურად გადმოვიტანეთ ჩვენ გასული წლის შედეგების მიხედვით. შესაბამისად, მივიღეთ, რომ 27,000 დეკლარაცია არის 40,000-ზე მეტი კატეგორიის მქონე, რა თქმა უნდა. ანუ ბატონ ლევან, დღეს საქართველოში ყავს 40,000 ადამიანი, ვისაც შემოსავალი აქვს 40,000-ზე მეტი. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციებით, დიახ, დეკლარირებული მონაცემებით ეს არის 40,000 ფიზიკური პირი, დიახ. რამდენად შეიძლება ცნობილება იყოს აი რეალურ ცხოვრებაში არსებულ მაჩვენებელთან, ანუ კიდევ გასაგებია რომ ეს ოფიციალურ მონაცემებს ეფუძნება, ხომ არ გაქვთ გარკვეული გაცვლები ამასობით, რეალური სურათი რა შეიძლება იყოს, ანუ რაც ამ სტატისტიკაში არ არის. ეს არის საგადასახადო ძირითადად საგადასახადო აგენტების მიერ დეკლარირებული შემოსავლები, ამიტომ აქ წესით, როდესაც გადამხდელი დეკლარაციას წარმოადგენს, ის კარგად უნდა ყურადღებით უნდა ავსებდეს მონაცემებს და შეიძლება იყოს რაღაცა მცირედი ოდენობით უზუსტობები, რომლებიც გარკვეულია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული სურათის დანახვისთვის ეს საკმაოდ საკმარისი სტატისტიკა არის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 95% სიზუსტით ეს მონაცემები სწორია, რა თქმა უნდა, უფრო მეტიც. 100,000-ზე მეტი რამდენ ადამიანს აქვს საქართველოს შემოსავალი? შემოსავლები ვერ გეტყვით რამდენი 100,000-ზე მე გეტყვით რამდენმა დაადეკლარირა 100,000-ზე მეტი სტატუსი. 8,723 ჰქონდა შარშან დეკლარირებული 100,000-ზე მეტი. ხოლო 29,000 ჰქონდა 40-დან 100,000 ლარამდე მითითებული შემოსავალი, ჯამში 37,000-ია. ასევე მნიშვნელოვანი იქნება სტატისტიკა, აი გუშინდელი დღის მდგომარეობით 18 ოქტომბერს რამდენმა წარმოადგინა და რამდენი ჰქონდა 2017 წელს 18 ოქტომბერს წარმოდგენილი. 2017 წელს 18 ოქტომბრის მდგომარეობით წარმოდგენილი იყო 14,000 დეკლარაცია, ხოლო
უკვე 18 წლის მდგომარეობით 15800 დეკლარაცია წარმოადგენია, 1800 დეკლარაციით მეტი გვაქვს. კიდე ერთი საინტერესო პრინციპში კითხვა არის თუ სტატისტიკა მოიცავს ამ ინფორმაციასაც, თუ გვაქვს შედარება ბოლო წლებთან შედარებით იზრდება თუ არა აი ამ 40000 და ზემოთ ამ რეჟიმში მყოფი მოსახლეობის რაოდენობა, რამ დინამიკა მაჩვენებელი ხო არის მოსახლეობის რაოდენობის დასთან დაკავშირებით წლების მიხედვით ვერ გეტყვით, მაგრამ გეტყვით ქონების გადასახადი. არა, ქონების გადასახადის ვინც ამ რეჟიმში მონაწილეობს. რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ჩვენ გვაქვს მზარდი ტენდენცია, ყველა პუნქტში ეს იქნება 40000-ზე მეტი, 100000-ზე მეტი თუ 40-მდე. ყველა პუნქტში გვაქვს მზარდი ტენდენცია. ეს ინფორმირებულობის ნაწილად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ უფრო მეტი ადამიანი ღიად ადეკლარირებს საკუთარ შემოსავალს და ქონებას, თუ რეალურად შემოსავლები და ქონებები იზრდება? რეალურად შემოსავლებიც არის დეკლარირებული და ტენდენცია სტატისტიკა მეტყველებს იმაზე, რომ მზარდია ეს რაოდენობა შემოსავლების, ასევე ქონებაც და შესაბამისად დეკლარანტთა რაოდენობაც, ანუ გადამხდელთა კანონშესაბამისობა იზრდება წლიდან წლამდე. ჩვენც აქტიურად შემოსავლების სამსახური აქტიურ კამპანიას ვაწარმოებთ ხოლმე, უგზავნით SMS-ებს ფიზიკურ პირებს კონკრეტულად, რომ მათ აქვს მიღებული 40000 ლარზე მეტი და ვახსენებთ, რომ არ გამორჩეთ დეკლარირების ვადა. ამიტომ აქ აქტიურად არის კამპანიაც და რა თქმა უნდა ფაქტობრივად შემოსავლებიც მზარდი არის და ეს ტენდენცია არის გამართულებას გააგრძელებთ, ხო, იმიტომ რომ ჩემი ეს სუბიექტური დაკვირვებაა, რომ მაინც ინფორმაციის ნაკლებობა ამ მიმართულებით ჯერ კიდევ იგრძნობა მოსახლეობაში, რამდენად კარგად გაცნობიერებული რამდენად აქვს. ჩვენ ფართო კამპანიას ვაწარმოებთ ინფორმირებულობასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ვაგზავნით SMS შეტყობინებებს, ასევე ჩვენ ყველა სერვის ცენტრში ვატარებთ შემოსავლების სამსახურის მთელი რეგიონის მასშტაბით ღია კარის დღეებს და ვაცნობთ და ვაწვით ინფორმაციას ყველას მაქსიმალურად, რომ არ გამორჩეთ ქონების გადასახადი დეკლარირების ვალდებულებები და მაქსიმალურად ავიცილოთ სანქციები. და სანამ შევახსენებთ მაყურებელს, 1 ნოემბრამდე აქვთ ვადა, რომ საკუთარი დეკლარაციები შეავსონ, 15 ნოემბრამდე გადაიხადონ და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ამას არ გააკეთებენ. თუ ამას არ გააკეთებენ, რა თქმა უნდა, დეკლარაციის დაგვიანების წარმოდგენისათვის არის საგადასახადო სანქცია გათვალისწინებული, გადასახდელი თანხის 5% მინიმალური ჯარიმა 50 ლარი, ხოლო მაქსიმალური ზღვარი არის 30% გადასახდელი თანხის. მაინც ყოველ შემთხვევაში რაც არ უნდა იყოს თანხა, ჯარიმას ნუ დაელოდებით და დეკლარირეთ თქვენი შემოსავლები. ლევან გებუაძეს მასპინძლობთ შემოსავლების სამსახურის საგადასახადო და საბაჟო მეთოდოლოგიის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
Forbes-ში ბრენდული სასტუმროების რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელიც საქართველოში უკვე გაიხსნა, მომავალში გეგმება მათი გახსნა. Რომელი ბრენდები სახელდება Forbes-ის სიაში და რამდენი განთავსების ობიექტი ემატება ჯამში საქართველოს რეიტინგს ახლა მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობენ, რომლებიც პირდაპირ ეთერში გვერდებიან მოგესალმებით. ანა დილობშტობის ტურისტების ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით საქართველოში 2300-ზე მეტი განთავსების ობიექტია, აქედან ყველაზე მეტი, ანუ 457 ობიექტი თბილისში ფიქსირდება. განთავსების ობიექტიდან ყველაზე მეტი 944 საოჯახო ტიპის სასტუმროა, 851 სასტუმრო, 396 კი სასტუმრო სახლი. ამასთან წლის დასაწყისიდან საქართველოში 105 სასტუმრო გაიხსნა, რომელთა ოთახების საერთო რაოდენობა 2772-ია, საწოლი ადგილების კი 5767. წლის დასაწყისიდან კი ყველაზე მეტი სასტუმრო თბილისში გაიხსნა. მათ შორის ესეთი ბრენდული სასტუმროები, როგორიცაა თბილისი Park ჰოტელი, სადაც ოთახების რაოდენობა 54-ია. 44 ნომრით Best Western თბილისის City ცენტრი და ასევე რამა და ენკორი 152 ნომრით. Moxie by Marriott's შემთხვევაში 130 ნომერი, Bridge Beauty ჰოტელის ოთახების რაოდენობა 32-ია, სტამბას 205 ნომერი აქვს, Timber Beauty ჰოტელს კი 18. წლის დასაწყისიდან ორი ბრენდული სასტუმრო გაიხსნა ბათუმშიც, The Grand Gloria 167 ნომრით და Best Western Premium ბათუმი 104 ნომრით. რაც შეეხება უკვე დაგეგმილ პროექტებს, საქართველოს მასშტაბით ამ დროისთვის 233 სასტუმროს მშენებლობა მიმდინარეობს, რომლებიც 13000-ზე მეტ ოთახსა და 22000-ზე მეტ საწოლ ადგილს გაერთიანებს. ყველაზე მეტის, ანუ დაახლოებით 66 სასტუმროს მშენებლობა თბილისშია დაგეგმილი. მას მოსდევს აჭარა 37-ით და კახეთი 24 მშენებარე პროექტით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2018-19 წლებში საქართველოში შემდეგი ბრენდული სასტუმროების გახსნა დაგეგმილი. Courtyard by Marriott ბათუმი, სასტუმრო 150 ოთახს და 300 საწოლ ადგილს გააერთიანებს, პროექტს კომპანია Allianz ჯგუფი ახორციელებს, მისი საინვესტიციო ღირებულება კი 80 მილიონი ამერიკული დოლარია. Swiss ჰოტელი ბათუმი, სასტუმროში მთლიანობაში 186 ოთახი და 160 საწოლი ადგილი იქნება. კიდევ ერთი სასტუმრო კი, რომელიც ბათუმში შენდება, 100 ახალ ნომერს და 230 საწოლს გააჩენს. Le Meridian ბათუმი, კომპანია Redcos პროექტია და მისი საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 30 მილიონი დოლარია. 2018-19 წლებში ასევე დაგეგმილია, რომ გაიხსნას Wellness Resort and Spa ადგილმდებარეობა მწვანე კონცხი. სამკურნალო გამაჯანსაღებელი კომპლექსი 280 ნომერს გაერთიანებს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 110 მილიონი დოლარია და მას თანაინვესტირების ფონდის ტურიზმის განვითარების ფონდი ახორციელებს. ასევე გაიხსნება 100 ნომრიანი კომპლექსი რამადა რეზორტი, რომელიც Allianz ჯგუფს ეკუთვნის და რომლის საინვესტიციო ღირებულება 100 მილიონი დოლარია. ტერიტორიულად კი გოდერძიზე მდებარეობს, თუმცა მის გარდა კურორტის სტუმრებს კიდევ ერთ სასტუმროში უმასპინძლებს, ეს Metro Holding-ია. სასტუმრო 190 ნომრიანი იქნება და ჯამში 250 საწოლ ადგილს გაერთიანებს, რაც შეეხება უკვე Twin Towers, ის ბათუმში შენდება და მასში 350 სასტუმრო ნომრის გაერთიანება იგეგმება. თქვენს ყურადღებას სასტუმრო White Sails-ს გავამახვილებ, რომელიც ბათუმში გაიხსნება. White Sails-ი წარმოადგენს პრემიუმ კლასის სასტუმროებისა და აპარტამენტებისგან შემდგარ მრავალფუნქციურ კომპლექსს. პროექტის ინიციატორი კი საინვესტიციო კომპანია AR Meridians-ია. Crystal Building-ი ქობულეთი პროექტში კომპანია Crystal Building-ის მიერ 200 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. სასტუმრო კი 220 ნომრიანი იქნება. Hilton Garden Inn-ი კი სტუმრებს საქართველოს დედაქალაქში უმასპინძლებს. პროექტის ღირებულება 35 მილიონი ამერიკული დოლარია, რომლის შედეგადაც თბილისის ცენტრში 165 ნომრიანი და 14 სართულიანი სასტუმრო განთავსდება. მიმდინარე ან მომავალ წელს ველოდებით Redison პარკინის გახსნასაც, რომელიც როგორც ცნობილია 200 ნომრიანი იქნება. ასევე თბილისში ემატება Wyndham Garden-იც, რომლის ღირებულება 45 მილიონი დოლარია და ის ქართულ-ისრაელური ინვესტიციით ხორციელდება. ჭავჭავაძის გამზირზე გალაქტიონის ძეგლთან მდებარე აქსის თაუერის შენობაში კი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო Pullman Hotel and Resorts-ი განთავსდება, ხოლო პოსტის ყოფილ შენობაში Redison Blue Telegraph-ი გიმასპინძლებს, რომელიც კომპანია Silk Road-ს ეკუთვნის და 200 ოთახს გაერთიანებს საბოლოო ჯამში. თბილისში არც Golden Tulip-ის გახსნა უნდა გამოგჩეს, რომელსაც კომპანია Block Invest-ი ახორციელებს. პროექტი 80 სასტუმრო ნომერს გაერთიანებს და მასში 11 მილიონი დოლარია ჩადებული. Marriott Autographs კი თავისუფლების მოედანზე, ხოლო Marriott Autograph Collection Soul-ში უნდა ველოდოთ. პროექტების ჯამური საინვესტიციო ღირებულება 365 მილიონი ამერიკული დოლარი იქნება. მას თანაინვესტირების ფონდის ტურიზმის განვითარების ფონდი ახორციელებს. Holiday Inn-ის სახელწოდებას თბილისში კი კიდევ შევხვდებით, თუმცა ამ შემთხვევაში Holiday Inn Express-ის სახით სასტუმროს შეფასე ნეოაშენებს და ის 121 სასტუმრო ნომერს გააერთიანებს. ეს იმ პროექტების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია, რომელსაც უახლოეს მომავალში ვიხილავთ. კიდევ რა სასტუმროების გახსნა იგეგმება თბილისსა და რეგიონებში, ამის შესახებ კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ.
ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2018-19 წლებში საქართველოში სასტუმრო ჰილტონ თბილისი გაიხსნება, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყოფილ შენობაში განთავსდება. საინვესტიციო შეთანხმება ჰილტონ Worldwide-სა და Granite Georgia-ს შორის 2016 წელს გაფორმდა და 45 მილიონამდე ევროს ინვესტიციის განხორციელება იგეგმება. მიმდინარე ან მომდევნო წელს ველოდებით სასტუმრო თაბორი Ridge Recreation and Golf Resort-ის გახსნას, რომელიც 100 ნომერს გააერთიანებს და მას თანა ინვესტირების ფონდის ტურიზმის განვითარების ფონდი ახორციელებს. ქუთაისში კი რამა და ენქორი შენდება, პროექტს ემკვადრატი ახორციელებს და ის ჯამში 120 ნომერს გააერთიანებს. ხოლო წინანდალში სტუმრები Redison Blue წინანდალში დაისვენებენ. სასტუმროს პრეზენტაცია 27 ოქტომბერსაა ჩანიშნული. პროექტს Silk Road-ი ახორციელებს და მთლიანობაში 111 სასტუმრო ნომერი განთავსდება. თელავში კი 2 სასტუმრო შენდება, ესენია Holiday Inn და Golden Tulip, რომლებიც 85 და 100 ნომერს გაერთიანებენ და ბოლოს გუდაური უმასპინძლებს სტუმრებს ახალ Redison Blue გუდაურში, რომელსაც კომპანია Redco ახორციელებს და ის 105 სასტუმრო ნომერს გაერთიანებს. ანუკას და მარიამის მომზადებული თემით თუ იმსჯელებთ, თამამად შეგვიძლია 2019 ბრენდული სასტუმროების გახსნის წელი ვუწოდოთ. ბევრი ახალი თუ ჩვენთვის საკმაოდ ნაცნობი სახელები დაიწერა Forbes-ის ფურცლებზე, ასე რომ თელავი, ქუთაისი, ბათუმი, საქართველოს თითქმის ყველა კუთხე კიდევ მეტი ტურისტის მოზიდვის ლოკაცია ხდება. ამასთან Forbes Georgia-მ არ დააყოვნა და ჩამონათვალი შემოგთავაზა, თუ როგორ იცვლება სასტუმროების ფასები საქართველოში და სად ჯდება ყველაზე ძვირი დასვენება. მე რომ არ მოგაბეზროთ თავი რიცხვებით, მოკლე გრაფიკული სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაგებრუნდებით. სექტემბერში საქართველოში 3 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 135 ლარი შეადგინა. 3 ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის ყველაზე მაღალი საშუალო ფასები რეგიონებს შორის თბილისში 153 ლარი და სამცხე-ჯავახეთში 151 ლარი დაფიქსირდა. 3 ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის დაბალი ფასებით გამოირჩეოდა გურია და ქვემო ქართლი. 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა სექტემბერში 244 ლარი შეადგინა. ყველაზე მაღალი საშუალო ფასები კახეთში და სამცხე-ჯავახეთში დაფიქსირდა. სექტემბერში 4 ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის დაბალი ფასებით გამოირჩეოდა სამეგრელო, ზემო სვანეთი და გურია. საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის სექტემბერში აგვისტოს თვესთან შედარებით 5.9%-ით შემცირდა. სასტუმროების სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრების ფასები ყველაზე მეტად გურიაში და აჭარაში შემცირდა. საქართველოს 10 რეგიონს და თბილისს შორის 2018 წლის სექტემბერში აგვისტოს თვესთან შედარებით სასტუმროს ფასები მხოლოდ რაჭაში გაიზარდა. თბილისში კი სასტუმროს ფასების დონე სექტემბერში აგვისტოს თვესთან შედარებით არ შეცვლილა. საქართველოში 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის სექტემბერში აგვისტოს თვესთან შედარებით 6.4%-ით შემცირდა. სასტუმროებისა და აპარტამენტების ფასებთან დაკავშირებით ჩვენს დღევანდელ სტუმრებთან ერთად უნდა განვაგრძელოთ საუბარი. ვატო ასათაშვილი ტურიზმის სფეროს სპეციალისტი და მამუკა ბერძენიშვილი ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდებიან, თუმცა იქამდე სანამ მათ მივესალმებოდეთ, ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებას მინდა გადავხედოთ, სადაც ადმინისტრაცია ამბობს, რომ Airbnb-ზე რეგისტრირებულ ბინებთან და აპარტამენტებთან დაკავშირებით რაიმე ტიპის შეზღუდვებს ან გადასახადების შემოღებას არ გეგმავს. სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაცია თითქოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია Airbnb-ზე რეგისტრირებულ ბინებთან და აპარტამენტებთან დაკავშირებით რაიმე ტიპის შეზღუდვებს ან გადასახადების შემოღებას გეგმავს არ შეესაბამება სიმართლეს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე აცხადებს, რომ ადმინისტრაცია მზად არის დისკუსიაში ჩაერთოს გიდების სერტიფიცირების, სასტუმროების ლიცენზირების, ასევე ნებაყოფლობითი სარეიტინგო სისტემების შესაძლო შემოღების საკითხებთან დაკავშირებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიესალმება საქართველოში ჩამოსული ტურისტებისთვის რაც შეიძლება მეტი განთავსების ობიექტის არსებობას, მათ შორის აპარტამენტებისა და ბინების გაქირავების სახით. ეს საშუალებას გვაძლევს ქვეყანა მეტი ტურისტი მიიღოს. თემის ირგვლივ სოციალურ ქსელში საუბარი საქმიანი დილის ეთერში გასულმა სიუჟეტმა გამოიწვია. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო თუ რა განაცხადა გიორგი ჩოგოვაძემ საქმიანი დილაში სტუმრობისას 16 ოქტომბერს. ადამიანები უბრალოდ იყიდეს, რო უთხრათ მაყურებელს რაზეა საუბარი, იყიდეს ერთოთახიანი ან ოროთახიანი ბინები ძირითადად ქალაქის ცენტრში ან ძველ უბანში და ეს ქირავდება ყოველდღიური გაქირავების რეჟიმში. ამ მიმართულებით ყველაზე დიდი კომპანია არის Airbnb. თუმცა ბუკინგ.com-ს დაამატა იგივე. ეს მაინც არის შავი ეკონომიკა. როგორ ფიქრობ მომავალში ამ ღონისძიება იგეგმება თუ არა, რომ სასტუმროები და აპარტამენტები თანაბარ კონკურენტულ გარემოში იყვნენ?
ზოგადად ეს პრობლემა მსოფლიოში დადგა, Airbnb ძალიან ბევრ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი სასტუმროს კონკურენტი და შეაწუხა სასტუმროები უხეშად რო თქვა ამ სიტუაციამ, იგივე არის Uber-ის მიმართულებით, თქვენ ახსენეთ, ბევრი ლიცენზირებული ტაქსი და ტაქსისტი აპროტესტებს იმას, რომ ამა თუ იმ ქვეყანაში გაჩნდა Uber-ის სერვისი, რომელიც ტაქსის ლიცენზიის გარეშე ემსახურება გადაზიდვებში. ამ მიმართულებით იგეგმება ის, რომ ჩვენ შევისწავლოთ ყველაზე კარგ მაგალითს თუ სხვა ქვეყანაში როგორ დარეგულირდა ეს და რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანაა, რომ ერთის მხრივ ლიცენზირებულ სასტუმროებს თუ ტაქსის კომპანიებს არ შეექმნათ პრობლემა, იმიტომ რომ ვიღაცა გადასახადს არ იხდის, ეს არის როგორც ბიზნესს არ შეექმნას პრობლემა და ამავდროულად ის გადასახადი რა თქმა უნდა დამატების შემოსავალია პირდაპირ ქვეყნის ბიუჯეტში და ამის ადმინისტრირება უნდა ახლა კი უკვე ნამდვილად დრო არის გადავიდეთ სტუმრებთან სასაუბროთ. პირველი კითხვით ვატო ასათაშვილთან გადავალ. მადლობა ვატო საქმიანი დილაში სტუმრობისთვის. გასულ სიუჟეტში გიორგი ჩაგვაძე ამბობს, რომ Airbnb-ზე სასტუმრების კონკურენტი გახდა და ნუ ეს მსოფლიოს სხვა სასტუმრების პრობლემაც არის. საინტერესოა თქვენგან მოვისმინოთ თუ როგორ მოაგვარა მსოფლიოს ქვეყნებმა აი ეს პრობლემა და როგორ დაარეგულირა ესე რომ ვთქვათ აი ეს სფერო. მოგესალმებით, მიდგომა სხვადასხვა. რეალურად პრობლემა არის ზოგად ქვეყნებში. მეორე სხვა ქვეყნები ამას როგორც პრობლემად არ უყურებენ. ჩვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ეს არ არის არავითარი პრობლემა. რა თქმა უნდა, ადრე თუ გვიან სასტუმროები თავის პრეტენზიას გამოთქვამენ კერძო მეწარმეებსა და მცირე ბიზნესების მიმართ, გამომდინარე იქიდან, რომ სასტუმროები ჩვენ უნდა გვესმოდეს, სასტუმროები ეს არის ინვესტირებული კაპიტალის ფლობელი დიდი კომპანიები, რომელთაც უპირველეს ყოვლისა გავლენა აქვს დიდი, გავლენა აქვს როგორც ეკონომიკურ ბაზარზე, ასევე მთავრობაზე. აქედან გამომდინარე, ნებისმიერ დროს, როდესაც მათი სიტყვაზე მოგების მარჟა შემცირდება, ან მათი, ასე ვთქვათ, რაოდენობა დატვირთების შემცირდება, ყოველთვის ეცდებიან, რომ თავისი ზეგავლენა, ასე ვთქვათ, დააფიქსირონ და ასევე თავისი ზეწოლა განახორციელონ მთავრობაზე. მეორე მხრივ, ჩვენთან ახლა ჩვენ ქვეყანაში მდგომარეობა რაც არსებობს, ცოტათი რომ მიმოვიხილოთ რა ხდება აქ. არის რომ საქართველოში სერვისი და ფასის თანხვედა არ ხდება. ანუ ბევრჯერ გვითქვამს, რომ საქართველოში ფასი ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ის სერვისი, რასაც ვთავაზობთ. თუ შევადარებთ ასევე ანალოგიური ჩვენ კონკურენტ ქვეყნებს. რეალურად ჩვენი პრობლემა ყოველთვის იყო პიკურ პერიოდში და დღემდეც არის პიკურ პერიოდში განთავსების საშუალებების რაოდენობა და იქიდან გამომდინარე, რომ რაოდენობა არის ნაკლები, ფასიც ავტომატურად არის ძალიან მაღალი. ვიცით, რომ ბრენდული სასტუმროები და არა მხოლოდ ბრენდული, მათ შორის პატარა სასტუმროები, საოჯახო სასტუმროების ფასიც ზაფხულის პერიოდში გაზაფხულზე ეს არის მაისის პერიოდი, ზაფხულში ეს არის უხეშად რო ავიღოთ ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, უკვე გარდამავალი პერიოდი, აქ არის პიკური პერიოდი, პიკური სეზონი. ამიტომ ფასი არის ძალიან მაღალი. მეორე მხრივ, ესეთი კერძო მესაკუთრეების მიერ შეთავაზებული ანალოგიური სერვისი, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომობას ზრდის ქვეყანაში, რაც კარგია. მეორე მხრივ, გვაძლევს საშუალებას, რომ ფასი სხვადასხვა კატეგორიის ფასები შევთავაზოს ბაზას, რაც კარგია ბაზრისთვის, იმიტომ რომ ხდება ფასის დივერსიფიკაცია. ამის რეალურად გიორგი ჩოგოვაძეც ამბობს გუშინდელ განცხადებაშიც ითქვა, რომ კარგია ეს ასეთი ტიპის ვებგვერდები იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი შემოვიდეს. ჩვენ და გვესმოდეს, ეს არ არის მხოლოდ ვებგვერდი, ეს არის ფაქტიურად პლატფორმა, ალტერნატიული პლატფორმები და ხედავთ, არა მხოლოდ სასტუმროს მიმართულებით, არამედ ნებისმიერ სხვა სფეროში, ესენი არის მომხმარებლების მიერ გენერირებული სხვადასხვა პლატფორმა, რაც საშუალებას აძლევს მომხმარებელი და სერვისის მიმწოდებელი დააკავშიროს ერთმანეთს. ასე რომ გარდაუვალია ისევე როგორც სხვა სერვისები შეიცვალა, კომუნალური სერვისების გადახდა, მაგალითად რაც ელემენტარული მაგალითია, შეცვალა მაგალითად საბანკო სექტორი, შეცვალა ავტომატურმა სექტორმა, ანალოგიური იქნება ეს, ანუ ავტომატური სერვისის მიწოდება და სერვისის ხელმისაწვდომობა გაიზრდება. ბატონო, საინტერესოა, ანუ საქართველოს კონკრეტულად ახლა აი ამ პერიოდში არის იმ მზად იმისთვის, რომ აი ბინის გამქირავებლებისთვის რაიმე ანუ გადასახადების გადახედვა მოხდეს და მათთვის აი რაღაცა ბევრისთვის არის რეალურად ეს ერთადერთი შემოსავლის წყარო, ხო, ბინის გამქირავება. ვართ მზად იმისთვის, რომ დამატებითი რაღაც გადასახადები მოხდეს. ისევ მაგალითს მოვიყვან, თუ ავიღებთ დასავლეთ ევროპას, საფრანგეთს, ესპანეთს, რომელიც სოფლიოში ყველაზე დიდი ტურისტული ქვეყნებია, ყველგან მუშაობს Airbnb. თუ ავიღებთ მაგალითად გერმანიას და რამოდენიმე ქალაქს კონკრეტული
იმიტომ რომ აქ მუნიციპალიტეტები აკონტროლებენ ძირითადად, Airbnb საერთოდ აკრძალულია. როდესაც ავიღოთ უფრო მემარცხენე მიდრეკილების სოციალისტური თვითმმართველობები ყავს, ყოველთვის ცდილობენ სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციები, შეიძლება ის იყოს სასტუმროების ასოციაცია, ან სხვადასხვა ბიზნეს ორგანიზაციები, ან პოლიტიკური ჯგუფები, რომ ინდივიდუალური მესაკუთრეების ბიზნეს აქტივობა შემცირდეს და ეს უფრო დიდ გლობალურ ბიზნესებს და ჰოლდინგების კონტროლის ქვეშ იყოს. მაგალითად, ისევ თუ დაუბრუნდებით ესპანეთს და საფრანგეთს, ამ შემთხვევაში მათ მარტივი გადაწყვეტილება მიიღეს, ყველა ის ადამიანი, რომელიც Airbnb-ზე აქირავებს, მას აქვს თავისი მოსაკრებელი და რაღაც კონკრეტულ გადასახადს უხდის მთავრობას. ეხლა ავიღოთ ჩვენი მაგალითი, ანუ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. უპირველეს ყოვლისა, მე ვფიქრობ და ეს ჩემი სუბიექტური აზრია, არავითარ შემთხვევაში დღესდღეობით რაღაცა რეგულაციაზე საუბარი ან დამატებით გადასახადზე არ უნდა იყოს. უნდა გვესმოდეს, რომ Airbnb-ის გამქირავებელი ან Booking.com-ზე ნებისმიერ სხვა პლატფორმაზე ინდივიდუალური ადამიანი, რომელიც რაღაცას აქირავებს, ეს არის მისთვის დამატებით შემოსავლის წყარო. ეს არის ავტომატურად ამ შემოსავლისგან სხვადასხვა ეკონომიკური აქტივობის მამოძრავებელი და რეინვესტირებადი თანხა და მესამე, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს არის რეალურად ის მიმართულება, რომელიც უძრავი ქონების სექტორს ავითარებს საქართველოში. ანუ ჩვენ დღეს გვჭირდება, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია ქვეყანაში, თუნდაც ასეთი მცირე ინვესტიციები, ეს შეიძლება იყოს მეორე, მესამე, მეოთხე ბინის მესაკუთრე საქართველოს მოქალაქე, ეს შეიძლება იყოს უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც საქართველოში ბინას ყიდულობს, იმიტომ რომ მისთვის პირობითად ავიღოთ $50,000 ინვესტიცია გამართლებულია, როდესაც იცის დღეს იყიდის რაღაც ქონებას და ეს ქონება მისთვის ხარჯს არ წარმოადგენს, ეს ყოველთვის რაღაც მინიმალურ შემოსავალს უწევს და მესამე, ყველა ის ადამიანი, რომელიც საქართველოში მეორე, მესამე, მეოთხე ბინას ყიდულობს, თუნდაც ბიზნეს აქტივობისთვის, ბიზნეს საქმიანობისთვის ეს არის პოტენციური ინვესტორი ქვეყნისათვის. ამიტომ დღესდღეობით ჩვენთვის მნიშვნელოვანია დამატებითი კაპიტალის მოზიდვა ქვეყანაში, რაც აუცილებელია და მეორე მხრივ, მათი საქმიანობა არა მხოლოდ აზიანებს ბიზნესს, არამედ ხელს უწყობს მას. იმიტომ რომ ბაზარზე, როგორც გითხარით, სხვადასხვა კატეგორიის ფასებს გვთავაზობს და მეორე მხრივ, ხელს უწყობს სერვისის განვითარებას. ანუ ფასის კლებას და ავტომატურად კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნა ხელს უწყობს ბიზნესის გავითარებას. სასტუმროები უფრო მოტივირებული არიან, თუნდაც მაშინ, როდესაც ცდილობენ მაგალითად ფასი არ დააგდონ და იგივე ფასი შეინარჩუნონ და პროფიტის მარჟა მაღლა დატოვონ, უკეთესი სერვისი შესთავაზონ. და Airbnb-ც ერთ-ერთი საუკეთესო პლატფორმა არის. აქედან გამომდინარე, დღესდღეობით რაღაც რეგულაციაზე მე გეტყვით უფრო მეცაც მომდევნო 3-დან 5 წლიან პერსპექტივში ჩვენ ამას ამ მიმართულებით საერთოდ არც უნდა ვსჯელობდეთ, ვფიქრობ, თუმცა გამომდინარე იქიდან როგორი ხედვები ექნება მთავრობას, დავინახავთ ყოველ შემთხვევაში კერძო სექტორი უნდა იდგეს მყარად ამ პოზიციაზე, რომ დღესდღეობით რაღაც რეგულაცია უფრო დააზარალებს ამ სფეროს, ვიდრე რაღაც შეღავაც მოუტანს. მადლობა ბატო, ჩვენთან ერთად არის ასევე მამუკა ბერძენიშვილი, აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბატონო მამუკა, თუ გესმით ჩვენი? დიახ. მოგესალმებით, მადლობა საქმიანი დილაში ჩართულობისთვის. ბატონო მამუკა, პირველ რიგში თქვენგან მაინტერესებს თუ მოისმინეთ გიორგი ჩოგოვაძის განცხადებები და რა გაიგეთ მისი პირველი განცხადებიდან, რომელიც საქმიანი დილის ეთერში განაცხადა და უკვე შემდეგ რაც სოციალურ ქსელში გავრცელდა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში პატარა შესწორება დეპარტამენტის ხელმძღვანელი ვიყავი, დღეს ვარ ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი. რაც შეეხება ჩვენს კონკრეტულ საკითხს გიორგი ჩოგოვაძის გაჟღერებულ პოზიციას და ზოგადად რეგულაციას. აქ თავარი კითხვა ჩემი აზრით არ არის არა კონკრეტული რეგულაციის დაწესება არ დაწესების საკითხი, არამედ ის თუ როგორ უდგება სახელმწიფო ამ კონკრეტულ პრობლემურ საკითხებს. მაგალითად, ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ Airbnb-მ შეუქმნა პრობლემა სასტუმროების დაკრიტულობას. საიდან ვიცით ეს? ანუ გვაქვს თუ არა ამის დამამტკიცებელი საბუთი? რეალურად მსგავსი კონკრეტული ფაქტები არ დებს არსად და ეს არის მხოლოდ ვარაუდები, რომელიც ბიზნეს ოპერატორებიდან და ყოველდღიური ცხოვრებიდან ესე ვთქვათ შეიძლება ვივარაუდოთ. თუმცა ეს არ არის კონკრეტული ფაქტი და აქედან გამომდინარე ძალიან სამწუხაროა ის, რომ სახელმწიფო სწორედ ამ სახის ვარაუდების ზედახდომით კონკრეტულად ცდილობს გადაწყვეტილებების მიღებას. სწორედ ეს არის პრობლემა და ჩემი აზრით ამაში უნდა დავინახოთ პრობლემა, თორემ დავაწესებთ თუ არა გადასახადს, ეს უკვე მეორე საკითხია. შესაბამისად, როცა ჩვენ გვეცოდინება პრობლემის ძირი, საიდან იწყებს ეს პრობლემა, საიდან იღებს სათავეს,
ხოლო ამის შემდგომ ჩვენ შეგვიძლია კონკრეტულად ვისაუბროთ რაღაც გადასახადზე, დაწესებაზე თუ არ დაწესებაზე. შესაბამისად ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ მართლა შეუქმნა თუ არა Airbnb booking-მა თუ ასე შემდეგ სასტუმროების პრობლემა. შეიძლება ეს პრობლემა დატვირთულობის დავარდნის იყო სხვა რაღაცაში. რა შეიძლებოდა რომ ყოფილიყო დატვირთულობის საკმაოდ სიმცირე? ისიც ასევე სახელმწიფოს არამიზანმიმართული პოლიტიკიდან გამომდინარე ტურიზმის დარგში შეიძლება იყოს მაგალითად ის რომ შეიცვალა საერთოდ ტურისტების კატეგორია და მაგალითად ჩვენ ყავს ტურისტების ის კატეგორია რომელიც ჯიბე ასე ვთქვათ ვერ წდება სასტუმროს ტარიფებს პირობითად მაგრამ ჩვენ რეალურად ესეც არ ვიცით და მიზანმიმართულად სახელმწიფო ვერ აწარმოებს იმ პოლიტიკას რომელიც გულისხმობს კონკრეტულ სამიზნე ბაზარზე კონკრეტული სოციალური ჯგუფების თუ სხვადასხვა სახის ჯგუფების ტარგეტირებას ეგრეთ წოდებულს და მათ მოწვევას საქართველოში შესაბამისად ეს ხდება ესე ვთქვათ ინერციის საშუალებით უფრო ფრაგმენტულად და ვინც ჩამოვა და მოდის მოკლედ ესე ვთქვათ საქართველოში შესაბამისად ჩვენ რეალურად ვერ ვაკონტროლებთ პროცესს იმისა თუ ვინ უნდა მოვიწვიოთ და კატეგორიის ხალხი უნდა მოვიწვიოთ რომელი კონკრეტული სახელმწიფოდან და რა გჭირდება ჩვენ ტურიზმიდან ეს ჩვენ დღეს არ ვიცით და შესაბამისად სწორედ აქედანაც იქნება ეს პრობლემები მაგალითად იგივე ახლა ბათუმში ჩვენ ვაუვითარებთ აპარტამენტების ბიზნეს ძალიან ბევრი სამშენებლო კომპანია რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს ძალიან კარგია იმიტომ რომ ბევრი დასაქმებელი ჩნდება ამ პროცესის შედეგად ბევრი დასაქმებულიც ჩნდება ამ პროცესის შედეგად თუმცა მეორე მხრივ ეს აგდებს ესე ვთქვათ ბაზარზე ფასებს და შესაბამისად მაგალითად ბათუმში განსაკუთრებით ამ შემთხვევაში იმ კურორტზე რომელსაც სეზონურობის ძალიან ძველი პრობლემა უდგას კიდევ უფრო ცუდ დღეში ძალიან ესასრულები თბილისში ეს პროცესი მეტნაკლებად დარეგულირებულია იმიტომ რომ სეზონი თქვენთან გაცილებით გრძელია ვიდრე აჭარაში შესაბამისად მოკლედ მე იმის თქმა მინდა რომ ჩვენ არ ვეფუძნებით კონკრეტულ ფაქტებს ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს გულისხმობ და სამწუხაროდ ჩვენი სახელმწიფო იღებს გადაწყვეტილებებს მხოლოდ ვარაუდების საშუალებით რაც არასწორია დასკვნის სახით უნდა ითქვას რომ აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვიცით იდეაში მოთხოვნა მიწოდების პროცესის შესახებ კონკრეტული დეტალები ამ შემთხვევაში რას გულისხმობ მაგალითად ჩვენ საერთოდ არ ვიცით რამდენი გიდი ყავს რამდენი ტუროპერატორია ან ტურ სააგენტოა რამდენი სასტუმრო ადგილია იგივე რამდენი ადამიანი აქირავებს ამ არარეგისტრირებულ ეგრეთ წოდებულ სექტორში ბინას და შესაბამისად მეორე მხრივ არ ვიცით მაგალითად კი ვიცით რამდენმა გადამოკვეთა ეს საზღვარი 7.5 მილიონი ვიზიტორი შარშან მაგალითად თუმცა შემდგომ როგორ ნაწილდება ეს ადამიანები კურორტების რეგიონების სეზონების ტურისტული პროდუქტის მიხედვით ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს უпростоრედ უნდომანი წარმოდგენა გვაქვს და უნდა ითქვას რომ ერთადერთი ნატელი წერტილი ამ შემთხვევაში არის სახსრატი რომელიც ცდილობს რომ ძალიან კარგი კვლევები ჩაატაროს მაგრამ სამწუხაროდ ეს კვლევებიც პოლიტიკის დაგეგმარების პროცესში არ გამოიყენება საერთოდ ამიტომ მაშინ როცა ჩვენ არ ვიცით მოთხოვნა მიწოდების შესახებ საერთოდ ინფორმაცია არ გვაქვს და არ გვაქვს ამ ინფორმაციას აქედან გამომდინარე ზედმეტია საუბარი იმაზე რაიმეს რეგულირება უნდა დავიწყოთ ტურიზმში თუ არ უნდა დავიწყოთ მას შემდგომ როცა ჩვენ გვეცოდინება რა სახის მოთხოვნა მიწოდებასთან გვაქვს საქმე აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან ადვილად მივხვდებით ზედმეტი მარჩიელობის გარეშე და დღეს ჩვენ ზუსტადაც რომ ესე ვთქვათ მარჩიელობის პროცესში ვართ რა დავარყათ სად გავაკეთოთ რეგულაცია და სად დავტოვოთ ბიზნესი იმ შესაძლებლობის ფარგლებში რომელიც ამ ბიზნესს გააჩნია მადლობა ბატონო მამუკაშვილი თუ შეიძლება ან შეიძლება შემდგომაც კონდეს დრო ჩართულობის მაქვს კიდე ერთი კონკრეტული კომენტარი ამ შემთხვევაში ის რაზე ჩვენ ვსაუბრობთ Airbnb-ის შემთხვევაში ის გადასახადები რომელიც Airbnb-ის პრაქტიკაში არის და ეს მათ ვებგვერდზე ძალიან ცალსახად წერია არის გადასახადები რომელიც ეგრეთ წოდებულ დატვირთულების გადასახადს ეხება და ეს დატვირთულების გადასახადი ისედაც არ მოდის გამქირავებელზე გამქირავებელი არ იხდის ამას ისედაც ტურისტი იხდის შესაბამისად ამ შემთხვევაში ისედაც საერთოდ უადგილოა საუბარი იმაზე რომ ჩვენს გამქირავებელს ფიზიკურ პირს დაუწესოთ ეს გადასახადი და ამაზე ალბათ მსჯელობას არ ღირს იმიტომ რომ Airbnb-ს ეს ყველაფერი კარგად აქვს თავის ვებგვერდზე ახსნილი და მეორე ასევე მე თუ არ ვწდები და ეხლა ვეძებდი საგადასახადო კოდექსში შეტანილ 2015 წლის რეგულაციას ფიზიკურ პირებს ისედაც ევალება 5%-ის გადახდა
თუ ისინი აქირავებენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილს. შესაბამისად, ეს ისედაც რეგულირებულია და ამაზე რატო საუბრობთ ზედმეტად არის ძალიან გასაკვირი ჩემთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს და კიდევ ერთხელ ადასტურებ ჩემს პატივისცემას გიორგი ჩოგოვაძის მიმართ, მაგრამ გიორგი ჩოგოვაძე სამწუხაროდ ამ შემთხვევაში და ეროვნული ადმინისტრაცია ვერ ღებულობს ამ გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად ტურიზმის პოლიტიკის წარმოებისას და კარგი იქნება სახელმწიფო მისცეს ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ბევრი პროფესიონალი მუშაობს ამ ორგანიზაციაში, მისცეს ამ ადამიანებს საშუალება იმისა, რომ რეალურად მიიღონ გადაწყვეტილება, მათ ზემოთ არის 1000 სხვადასხვა სტრუქტურა და გადაწყვეტილების პირი, რომელიც ამ საშუალებას არ აძლევს, ამ ადამიანს არ აძლევს საშუალებას თავის რეალიზების შესაბამისად ჩვენ ეს საგადასახადო რეგულაცია ისედაც გვაქვს და ამიტომ ამაზე საუბარი საერთოდ საუბარი ჯერჯერობით ადრეა და ზედმეტია. საერთოდ უადგილოა, იმიტომ რომ უნდა მოხდეს ამის აღსრულება, იმიტომ რომ ეს ადამიანები ფიზიკური პირები ისედაც იბეგრებიან ამ 5%-ით და უბრალოდ ამის აღსრულება არ ხდება, სახელმწიფო ამას ვერ აკონტროლებს, იმიტომ რომ არ იცის რამდენი განთავსების ადგილი ამ ეგრეთ წოდებულ ჩრდილოვან ეკონომიკაში. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ დასკვნა იმისა, რომ სახელმწიფო რეალურად ვერ ფლობს ინფორმაციას არსებულ ინდუსტრიაში და შესაბამისად ის გადაწყვეტილებებს ვარაუდობის დონეზე ღებულობს. მადლობა ბატონო მამუკა, საქმიანი დილაში ჩართულობისთვის. დიდი მადლობა თქვენი ჩართულობისთვის საქმიანი დილაში. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ვატო ასათაშვილი ტურიზმის სფეროს სპეციალისტი და მამუკა ბერძენიშვილი ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი იყვნენ დილიდან ჩვენთან ერთად. გამომდინარე იქიდან, რომ თემა აქტუალურია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტურიზმის ადმინისტრაცია Airbnb-ზე რეგისტრირებულ ბინებთან და აპარტამენტებთან დაკავშირებით რაიმე ტიპის შეზღუდვებს ან გადასახადების შემოღებას არ გეგმავს ტურიზმის სფეროზე და კონკრეტულ განცხადებებზე. ქალების ნარატივის ეთერიც დაეთმობა, ასე რომ სფეროთი დაინტერესებული არც ნარატივის ეთერი გამოტოვთ. მადლობა ნინის საინტერესო მიმოხილვისათვის. აუცილებლად უყურეთ ქალების ნარატივს ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. გარკვეულწილად ტურიზმის თემას გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანი დილის ეთერში. ოღონდ სულ რამდენიმე წუთში უკვე თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს სტუმარს და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ექვსი ახალი საბაგირო და სასრიალო არეალის 20%-იანი ზრდა, ხელოვნური გათოვლიანების სისტემების მშენებლობა და საბაგიროები. კურორტი გუდაური 30 წლის იუბილეს გრანდიოზული სიახლეებით ხდება. რა დახვდება სულ რამდენიმე კვირაში სეზონის გახსნაზე სრიალის მოყვარულებს ზამთრის კურორტებზე. ამას უფრო დეტალურად ახლა თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად მოგუყვება. თათია, დღეს სანდრო ონოფრიშვილს ღვთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელს მასპინძლობს. მივესალმები მათ. დილა მშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, შენს მიერ ჩამოთვლილ სიახლეებთან ერთად დაგეგმილია 100,000 კუბიანი ხელოვნური წყლის რეზერვუარის მშენებლობაც, რომლის დასრულებამდე წინასწარ როგორც ვიცი ძალიან ცოტა დრო რჩება. ყველა პროექტის და მათი დასრულების ვადებზე ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ სტუმართან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო სანდრო, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ საბაგიროებით. 6 ახალი და 1 რესტრუქტურიზებული საბაგირო უნდა დახვდეთ წლევანდელ ზამთრის კურორტს გუდაურში ჩასულ სტუმრებს. როდისთვის იხსნება სეზონი და როდის დასრულდება საბაგიროების მშენებლობა? ჩვენ ვფიქრობთ, რომ 15 დეკემბერს უკვე გავხსნათ სეზონი. ალბათ გრანდიოზული გახსნა გვინდა რომ გამოგვიდეს, რახანი იუბილე აქვს გუდაურს და 30 წლის ხდება. თვითონ საბაგიროები ამ წუთასაც აქტიურ ფაზაშია შესული და ამის ასე ვთქვათ დეკემბრის დასაწყისში უკვე სატესტო რეჟიმში გადავა ისინი და ჩვენ უკვე გვექნება სრულდატყოფნაში ნაწილი საბაგიროების 15-ში და ნაწილი 20-ისთვის, თუმცა გუდაურისთვის ეს არ არის ასე ვთქვათ პირიქით ყველაფერი მწყობში იქნება ასე ვთქვათ და დეკემბრიდან უკვე შეიძლება თუ ეს იქნება სატესტო რეჟიმში. არა, 15 დეკემბრისთვის უკვე ჩვეულებრივად ჩართული იქნება ყველანაირი ყველაფრით ასე ვთქვათ საბაგიროები, ძირითადი საბაგიროები, რასაკვირველია ზოგი საბაგირო ისედაც ასე ადრე არ ირთვება ხოლმე, ვთქვათ ზოგან თუ უზავსაშიში ან სხვა პრობლემა შეიძლება იყოს, თუმცა ასე ვთქვათ ძირითადი ფუნქციონირებას დაიწყებს 15 დეკემბერს გუდაური, ჩვეულებრივად როგორც იწყებდა ხოლმე აქამდე. არის კიდევ ერთი სიახლე, რომ ჩვენ ეგრეთ წოდებული კუდების საბაგირო დავამოკლეთ და ახალი სათხილამურო არეალი შევქმნით, რომელიც 20% ზრდის უკვე გუდაურში სასრიალო ტრასებს კობთან ერთად. კობი არის რასაკვირველია ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი პროექტი გუდაურის ისტორიაში, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აშენებს და ისიც დასკვნით ფაზაშია უკვე გადასული.
აგრეთვე მნიშვნელოვანი როგორც თქვენ აღნიშნეთ რომ წყლის ხელოვნური რეზერვუარი შენდება და აგრეთვე რომელსაც გაერთიანებული წყლის კომპანია აკეთებს და აგრეთვე გათვლიანების სისტემას ვაყენებთ ჩვენ ვამონტაჟებთ და ამ წუთას მიმდინარეობს ეს ყველაფერი. მეორე ფაზის მშენებლობა უკვე დასრულდება მიმდინარე სეზონის განმავლობაში ჩვენ უკვე გვექნება საშუალება რომ მივიღოთ მისგან უკვე ასე ვთქვათ შედეგი და აგრეთვე მინდა აღნიშნო რომ სრულთლიანად იცვლება ელექტროსისტემა მთლიანად თელს მთაზე ასე ვთქვათ ყველა საბაგიროსთან და ყველა იმ ობიექტთან რომელიც არსებობს მთაზე და ეს უფრო ერთიურად გააუმჯობესებს ხარისხს უკვე ჩვენი კურორტის. რაც ძალიან მიხარია ეგ არის რომ თვითონ საბაგიროების გამტანური უნარიანობა სამნახევარჯერ იზრდება, რაც პრაქტიკულად ფიქრობ რომ რიგის პრობლემას მოხსნის ჩვენს კურორტებზე და მიღწევადობა იქნება ძალიან ადვილი და ეს იმის მანიშნებელი რომ თვითონ კურორტი უკვე რაღაც ახალ ხარისხში გადადის, უფრო მაღალ ხარისხში, უფრო მაღალ სტანდარტებზე და ჩვენ ამისთვის ყველანაირად მზად ვართ. უსაფრთხოების მიმართულებით მინდა რომ კითხოთ ჩარჩანდელი ვილას რო თქვათ უსიამოვნების შემდგომ ახლანდელი საბაგიროების მდგომარეობა როგორია, რამდენად სათყოფნაშია და ახალ საბაგიროებს ვინ აშენებს, რამდენად არის ეს ყველა სტანდარტი დაცული, რაც როგორც აქამდე თქვით და ეხაც ვამბობთ, ექსპერტიზის შედეგად საბაგიროებს არც ერთს არაფერი პრობლემა ტექნიკური არ ქონდა, ეს იყო უბრალოდ ადამიანური ფაქტორი, როგორც გახსოვთ, როგორც გამოძიებამ დაადგინა, ასე ვთქვათ, და ექსპერტიზამ. რაც შეეხება სხვა ამ თემასთან მიმართულებაში ჩვენ რასაკვირველია ყველა საბაგირო შემოწმებულია და მზად ყოფნაშია. აგრეთვე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა საბაგიროს თანამშრომელი დაახლოებით 170 ადამიანი გადამზადდა და ყველა მიიღო ახალი სერტიფიკატი, რომ მათ მოისმინეს ის უსაფრთხოების კურსები. მთელი ზაფხულის განმავლობაში მიდიოდეს გადამზადება მათი უცხოელი ექსპერტების მიერ, თვითონ ამ საბაგიროს წარმოებული კომპანიების მიერ, რაც უმნიშვნელოვანესია, რომ პირველად მოხდა, რომ ჩვენ ყველა საბაგირო თანამშრომელს აქვს უკვე სერტიფიკატი და უფლება რომ საბაგირო მართოს, ასე ვთქვათ. აგრეთვე დამატებით მინდა გითხრათ, რომ ეხლა არის კიდევ დამატებით რამოდენიმე ტრეინინგი, ეს არის საფრანგული კომპანია პომასი და ავსტრიული კომპანია დოპელმაიერს შორის, ასე ვთქვათ, ჩვენი 20-მდე საბაგიროს თანამშრომელი მიემგზავრება ნოემბერში ავსტრიაში, კიდევ რომ გადამზადდეს და რაც შეეხება თქვენ მეორე, ასე ვთქვათ, მინდა გითხრათ, რომ ყველანი უკვე სერტიფიცირებულები არიან, ყველას აქვს ის გამოცდილება, ის ასე ვთქვათ, სწავლა, რაც საჭიროა ამ საბაგიროების მართვისთვის. რამდენი ტურისტს ელოდებით წელს თუ ელოდებით წინა წელთან შედარებით? გამოხმაურება ისეთია, რომ მე მგონი კიდევ ერთი რეკორდი გვექნება, მე-5 წელიწადია უკვე რეკორდი გვაქვს და მე მგონი გვექნება. ნახოთ ამინდი როგორ საშუალებას მოგცემს, თუმცა თვითონ ინფრასტრუქტურულად რასაკვირველია მზად იქნება კურორტი და ახალი განთავსების ადგილები თუ ემატება წელს და რამდენი ემატება რეკორდულად გაზრდილი რაოდენობის ფონზე? ზუსტად სიფრს ამ წუთას ვერ გეუბნებით, იმიტომ რომ ველოდებით რამოდენიმე ობიექტის დამთავრებას, თუმცა საგრძნობლად ემატება კიდევ გუდაოს. რასაკვირველია კერძო სექტორიდან. კი ბატონო. ასევე სხვა კურორტებზეც რო გადავიდეთ, გუდაოში ბევრი სიახლე ამესმის. სხვაგან რა ხდება, ასე ვთქვათ, რამდენად მომზადებული ხდება იგივე ბაკურიანი, მისტია, გოდეცი. ამ წუთას შემიძლია გითხრათ, რომ ყველა კურორტი, ასე ვთქვათ, მიდის უკვე, ასე ვთქვათ, ბოლო ბოლო აკორდები, იმიტომ რომ ნოემბერში გვინდა რომ ცოტათი დავასვენოთ ჩვენი თანამშრომლები, რომ დეკემბერში უკვე, ასე ვთქვათ, კარგად დაიწყონ სეზონი ზამთრის. ბაკურიაში სიახლე რაც გვაქვს, ეს არის რომ როგორც იცით თქვენ, მაისში ჩვენ მოვიგეთ 2023 წლის სოფლიო ჩემპიონატის მიღება საქართველოში, რაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტია მე მგონი ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ყოველ შემთხვევაში და ვფიქრობთ რომ ეს არის ის რაც რეალურად საქართველოსთვის არის უდიდესი დადებითი მოვლენა. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ უკვე სოფლიოში ერთ-ერთ ცნობილ მასტერპლანერთან, რამოდენიმე მასტერპლანერთან ერთად გაკეთებ იმ სათხილამურო არეალის მასტერპლანი, სადაც უნდა ჩატარდეს სოფლიო ჩემპიონატი. 12-16 ნოემბერს ველოდებით საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ექსპერტებს, რომლებიც დაგვიდასტურებენ ამ მასტერპლანს და ამის შემდეგ უკვე დაიწყება ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად რასაკვირველია იმის შენებლობა, იმ გაწერილია გეგმა ის ყველა დეტალი რაც უნდა გაკეთდეს 2000 რასაკვირველია გაწერილია, ახლა კიდე მიდის რაღაცების დამუშავება, მაგალითად დღესაც არის ამ თემასთან მიმართებაში შეხვედრა. 2020 წლისთვის გვინდა ჩვენ ეს ახალი სათხილამურო 2020-21-ის ზამთრის სეზონისთვის გვინდა რომ ეს ახალი სათხილამურო
რომ რეალი ჩვენ უკვე მეტწილად აშენებული ქონდეს, იმიტომ რომ საერთაშორისო შეჯიბრებები მივიღოთ. წელს მაგალითად 2 ევროპის თასი გვექნება გუდაურში, სნოუბორდში და სკიკროსში, რომელიც შარშან როგორც ქონდა ბაკურიაში და 2019-ში და 2020-ში უკვე ჩვენ ვალდებულები ვართ 2023 წლამდე 12 უმაღლესი რანგის, ასე ვთქვათ, შეჯიბრება მივიღოთ ჩვენმა ქვეყანამ და ეს გადათამაშება მიდის ბაკურიანს და გუდაურს შორის, შეიძლება შემდეგ უკვე გადავიდეთ უკვე სვანეთშიც. კი ბატონო, გოდერძიზე საუბრობდით ეთერამდე, რომ მიმდინარეობს ბევრი სასტუმროს მშენებლობა, კონკრეტულად რამდენი განთავსების ადგილი ემატება და თუ მოესწრება, როდის მოესწრება მათი დასრულება? ესე იგი გოდერძიზე ძალიან კარგი რამ ხდება, აჭარის მთავრობის, ასე ვთქვათ, აქტიურობით კერძო სექტორი ძალიან ჩართულია. 15 სასტუმრო მშენებლობა მიდის, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია გოდერძისთვის. წელს მე როგორც ვფიქრობ, რომ ერთი ნამდვილად დამთავრდება და მეორე შეიძლება დამთავრდეს გოდერძიზე, თუმცა დანარჩენები იქით წელს ყველანი გაიხსნებიან და დაახლოებით 1500 ლოგინამდე მივიღებთ ჩვენ 2019 წელს უკვე გოდერძიზე. ტურისტების რაოდენობა მზარდია გოდერძის შემთხვევაში, რამდენად იზრდება და იდასტურება. დინამიკა მზარდია, მაგრამ როგორც ყველა ვიცით, გზის პრობლემის გამო არ არის, ასე ვთქვათ, მასობრივი. თუმცა ხარისხიანია. Შეგვიძლია გითხრათ, ამაზე ხუმრობთ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის ავსტრიიდან და ზელანდიიდან, ამერიკიდან, ძალიან შორი ადგილებიდან, იმიტომ რომ აქ უმაღლესი ხარისხის თოვლი და კარგი სასრიალო გაუკვალავი, ასე ვთქვათ, გოდერძის და ეს ხალხი მოდის ამის შესაძლებლად. კი ბატონო, და ბოლოს აუცილებლად მინდა რომ გკითხოთ ბახმაროსთან დაკავშირებით ამ ზაფხულს პრემიერი და ინფრასტრუქტურის მინისტრი იმყოფებოდნენ და დაეთქვეს, რომ ამ კურორტის განვითარება აქტიურად უნდა დაიწყოს, კონკრეტული დავალებებიც გაიცა, ვიცით რაღაც გეგმაზე მუშაობენ, განვითარების გეგმაზე. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რა იგეგმება და რამდენად რეალისტურია, რომ სულ მალე ბახმარო იყოს არა მხოლოდ ზაფხულის, არამედ ზამთრის კურორტი თავისი ინფრასტრუქტურით? რაც ყველაზე მთავარია, მასტერ პლანი უკვე დასრულებულია, როგორც ტექნიკურად დასრულებულია და უკვე მთავრობამ უნდა მიიღოს, ასე ვთქვათ, და მიიღო, როგორც მე ვიცი, უკვე და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ განვითარების გეგმა უკვე არსებობს და რეგულაციები არსებობს, თუ როგორ უნდა განვითარდეს ბახმარო. ეხლა არის უკვე საზოგადოების და კერძო სექტორის და სახელმწიფოს ერთობლიობით უნდა დაიწყოს იქ განაშენიანება, ისე როგორც არის ამ განაშენების რეგულირების გეგმაში. მე ერთი შემიძლია გითხრათ, რომ თუ ისე განვითარდა ქაოტურად რაც ხდებოდა ბაკურიანში, სანამ მივიღებდით ამ განაშენების რეგულირების გეგმას, ბახმარო აღარ იქნება ესეთი ლამაზი, როგორც ეხა ყველა ჩვენთაგან მოწონს. აგრეთვე მინდა აღნიშნო, რომ იქ სათხილამურო არეალები რასაკვირველია გამოვიდა და ვფიქრობთ, რომ ბახმარო თუ სწორი განვითარებით ერთ-ერთი მარგალიტი იქნება რეალურად, იმიტომ რომ მას აყავს, ასე ვთქვათ, თავის დამსვენებელი ზამთარ-ზაფხულ და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ძვირადღირებული პროექტია, თუმცა ის რამოდენიმე წელიწადში თავის თავს აუცილებლად ამოიღებს და უკვე შემოსავალს არის რაიმე კონკრეტული, ვთქვათ, ინვესტიციების თუ არის რაიმე კონკრეტული შემოთავაზებები, ვთქვათ, ყველაზე მთავარი არის ეხლა განაშენების რეგულირების გეგმა. ეს არის ამოსავალი და დედაენა ყველა იმ ადგილის, სადაც უნდა განვითარდეს, ასე ვთქვათ, სათხილამურო კურორტი იქნება თუ საზაფხულო კურორტი. რაც თავარი ეს უკვე ვიცით, რომ უკვე დასკვნის პლანში წაკითხული მაქვს ძალიან ბევრი კარგი, ასე ვთქვათ, დადებითი მიმართულებები ამ ბახმაროს მასტერ პლანში და ვფიქრობ, რომ როგორც კი უკვე ყველაფერი გაიაზრება და ყველას გვეცოდინება უკვე ზუსტად რა არის გასაკეთებელი, ამის შემდეგ უკვე შეიძლება რომ დავიწყოთ განვითარებაზე და კიდევ ერთი ახალი საინტერესო და მიმზიდველი კურორტი მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ წელს გუდაური თვისობრივად ახალი სტილით ხდება თავის დამსვენებლად. ბევრ სტუმარს გისურვებთ თქვენ საერთოდ მთელ საქართველოს. სანდრო ონოფრიშვილი, მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელი იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი. მადლობა თათიას მისი მასპინძლობისათვის და საინტერესო სიახლეებისათვის. მოკლედ ყველანი განსაკუთრებით ზამთრის სეზონის და ზამთრის კურორტების სეზონის მოყვარულები ველოდებით უკვე თხილამურების სეზონის გახსნას გუდაურში და არა მხოლოდ ბევრი საინტერესო მიმართულება გველოდება წლევანდელ ზამთრის სეზონზე. წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და ნაკლებ საინტერესო ამბები საქმიანი დილის ეთერის ბოლო ნაწილში დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ისევ საბანკო რეგულაციების თემას ვაგრძელებთ. გონიტაძე ამბობს, რომ ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ წესთან დაკავშირებით საბანკო სექტორის მოლოდინები გადაჭარბებულად პესიმისტურია. ასე უპასუხა მან BMG-ს კითხვას, რომელიც 11 ბიზნეს გაერთიანების და მათ შორის საბანკო სექტორის იმ გათვლებს შეეხებოდა, რომლის მიხედვითაც ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალი წესის ამოქმედების შედეგად ეკონომიკური ზრდა 3%-ით შეიძლება შემცირდეს და უახლოესი 12 თვის განმავლობაში საკრედიტო პორტფელი ასევე შემცირდება. აქ გათვლების მიხედვით შემცირება 3.4%-ია ნავარაუდები. ნახოთ, როგორ პასუხობს ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ გონიტაძე. და დაბეჭდებით განვაცხადო, რომ ის შეფასება, რომლებიც ასე ვთქვათ, გამოშვებული იყო, არის გადაჭარბებულად პესიმისტური და არ ითვალისწინებს ბევრი გარემოებას, ან ცვლილებას, რომელიც ამ დებულების პროექტში შევიდა. და გამოდის ისე, რომ ჩვენ დღესდღეობით ვლაპარაკობთ და ვაანალიზებს დებულებას, რომელიც ჯერ მიღებული არ არის, რომლის საბოლოო ვარიანტი ჯერ არ არის და ზუსტადაც ეს იყო მიზანი ადრე გამოქვეყნებისა, რომ ჩვენ ამის განხილვა გაგვეკეთებინა. ამიტომ ნებისმიერი აი ასეთი ანალიზი არის აბსოლუტურად აზრს მოკლებული. მოკლედ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ საბანკო სექტორის გათვლები პესიმისტურია და ის ეყრდნობა ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის დებულების ძველ ვერსიას. როგორც მან აღნიშნა, კონსულტაციები მიმდინარეობს, თუმცა მთავარ ბანკირს არ დაუკონკრეტებია, რამდენად შერბილდება დებულების საბოლოო ვერსია. ჩვენ მას ველოდებით იმ ახალ ვერსიასაც, რომელზეც გონიტაძე მიგვითითებს. თუმცა იქამდე ბიზნეს ასოციაციებმა 11 ბიზნეს ასოციაციამ დაწერა განცხადება მიმართა ეროვნულ ბანკს და მის ხელმომწერებს შორის არის მეცხვარეთა ასოციაციაც. სწორედ ბექა გონეშვილს საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარეს წარუადგენთ ახლა საქმიან დილაში. ბექა, დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. შენ ხარ ერთ-ერთი ხელმომწერი იმ განცხადების, რომელიც გონიტაძის სახელზე გაიგზავნა ეროვნულ ბანკში სხვა ასოციაციებთან ერთად და ამ განცხადებაში აღნიშნული არის, რომ ის რეგულაციები, რომელზეც ეროვნული ბანკი მუშაობს, იქნება პრობლემური ყველა ამ ასოციაციის წევრისათვის. შენ შემთხვევაში რა პრობლემებს ხედავ? რა პრობლემები შეიძლება შეექმნათ მეცხვარეებს, თუ კი ის ყველა რეგულაცია, რომელზეც ამ წინასწარ დოკუმენტში არის საუბარი, ძალაში შევიდა 1 ნოემბრიდან. დილა მშვიდობისა, მოგესალმები თქვენს მსმენელებს, მაყურებლებს. იცით რა არის, უბრალოდ ძალიან საინტერესო ერთ საკითხი, რომ გავრცელდა ინფორმაცია რაღაცაზე და არ არის დოკუმენტი, აი ბატონო კობამაც თქვა, რომ თქვათ პირველადი ვერსია. მე პირველადი ვერსიაც სიმართლე გითხრათ, ვერ ვიპოვე კონკრეტულად, რომ ასე თქვათ ანალიზი მე პირადად ჩემთვის გამეკეთებინა. რაც დანარჩენი ვრცელდება ინტერნეტშია თუ მასმედიაში თუ რაღაც დაახლოებით ერთი თვეა, ხო, თითქმის ამაზე მეტი საუბარი. არანაირი რაღაცა აზრის უარყოფა, რომ იცი რა ესე არ იქნება, არ არის. უბრალოდ მთელი ეს ამ პერიოდის განმავლობაში გრძელდება და ამ ბოლო კვირაში გავრცელდა ასევე ინფორმაცია, რომ ეს ყველაფერი 1 ნოემბრიდან შედის ზალაში. ანუ რა შედის ზალაში? ვერ გავიგე. აქედან გამომდინარე იმ სექტორს, რომელიც საბანკო სექტორზე აქვს საუბარი, რომელსაც ჩვენზე შედარებით უფრო მეტი წვდომა აქვს, ასე ვთქვათ, ასეთ ინფორმაციებზე, რა თქმა უნდა, მათ როგორც კი შემოგთავაზეს, რომ გამოსულიყავით ერთად, თვითონ ჩვენ ძალიან ხშირად თანამშრომლობთ ადრეს ხშირად გამოსულათ ერთობლივი განცხადებით, ყოველთვის ერთმანეთს უჭერთ მხარს ამ შემთხვევაში. ჩვენ რა თქმა უნდა ამას შევუერთდით. ანუ ბექა, შენ რეალურად ენდ შენს კოლეგებს, რომლებიც იყვნენ ამ შემთხვევაში ვარ, იმიტომ რომ მე რაც ინფორმაცია მაქვს და რაც წაკითხული მაქვს და რასაც ასე თქვა გავეცანი, აქ ამომდა და რაზეც უარყოფა არ ყოფილა, ამაზე მაქვს საუბარი. აქედან გამომდინარე მთელი თვის განმავლობაში, აქედან გამომდინარე იმაზე მაქვს რა თქმა უნდა ჩემი შეხედულება. რატო? საქართველოში არის დაახლოებით 25,000-მდე ადამიანი, ვინც მეცხვარეობიდან კონკრეტულად იღებს შემოსავალს. ეს არ არის მხოლოდ კონკრეტულად მეცხვარე,
ეს არის როგორც წყემსი, ეს არის როგორც თქვათ მომიჯნავე დაკავშირებული დარგი, ეს არის გადამზიდავი ცხრის თუ ასე შემდეგ, რომელთა უმეტესობას შემიძლია გითხრათ 95%-ზე მეც არანაირი შემოსავალი, არანაირი ბარათზე, არანაირი ანგარიშებზე არ ანუ დეკლარირებული შემოსავალი მათ არ აქვთ. კი ბატონო. არ აქვთ. ეს ზოგადად თუ და მე მგონი ხალხი საკმაოდ კარგად მიცნობს, რომ ყოველთვის ვარ იმისი მომხრე, რომ ყველაფერი იყოს თეთრი, ღია და გამჭვირვალე. მაგრამ ადამიანი, რომელიც 365 დღიდან ერთი დღეა მხოლოდ შემოსავლის წყალობს და ცხვარს ყიდის და დანარჩენი არის მინდორში, იმ ადამიანისთვის ცოტა რთული და ასაქმელი და გასაგები არის, რატომ შეიძლება სახლში რო დაჭირდეს რაღაცის განმოდებით ყიდვა, თუნდაც ტელევიზორის, იმაზე ეტყვიან უარს. გასაგები ამას გარდა თვითონ როგორც ბიზნესი ისე რომ შევხედოთ ამ ყველაფერს აუცილებლად დაუბრუნდებით იმ მიმართულებას რომელზეც ჩვენ საუბრობდით, მაგრამ მინდა რომ მეორე მხარეც დავიწყოთ. ბიზნესი როგორც მეცხოვრეობა როგორც ბიზნესი, რამდენად ხდება მათთვის შანსები, რამდენად რჩება ხელმისაწვდომობის და დამატებითი თანხების და რამდენად შესაძლებელი არის. ან ჭირდებათ თუ არა საერთოდ ამ სფეროში მომუშავე ადამიანებს რომ კონდეთ ცესხები ან თუ გაქვს შენ რაიმე ფორმით განმარტება, როგორ შეძლებენ ისინი, რომ ახალი რეგულაციებით, რომელიც უნდა ამოქმედდეს, ამ სესხებზე წვდომა იყოს. კი ბატონო, მე გეტყვით, რომ დიდი ხანია მე პირადად აი ამ სფეროში, ან ჩვენთან მეცხოვრეობაში, სესხების გაცემაზე ვითხოვ მონიტორინგს და გაცემის პირობების შეცვლას. ეს ეხება მაგალითად იგივე იაფ კრედიტს, იაფი აგროკრედიტ პირველი. ერთ-ერთი პირველი 2014 წელს ვინც მოვითხოვე, რომ ეს საკითხი უნდა გადახედილიყო და შეჩერებულიყო და გამკაცრებულიყო, ვიყავი პირადად მე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი სესხი დღეს, მაგალითად ორ გრანდ ბანკ საქართველოში გაცემული აქვს თუნდაც ერთ სოფელზე იორმუღალოზე რო გითხრათ, გაცემული აქვს მეცხვარეობის განვითარების მიზნით, რაშიც დახარჯულია როგორც სახელმწიფოს ფული, ისე მათი ფული, თითოს 20-25 მილიონი ლარზე საუბარი და ამ ფულს უკან ვეღარ იბრუნებენ. რატომ იცით? თავიდანვე არასწორად იყო დაგეგმილი ამ სესხების გაცემა. მონიტორინგის სისტემა, იმისი რომ ეს სესხი ვიზზე უნდა მიცემულიყო, როგორ უნდა მიცემულიყო, მე გეტყვით, რომ ერთი ფარა ცხრიდან რამდენიმე ათეულ ადამიანს აქვს სესხი აღებული. ანუ შენ ამბობ, რომ არა მხოლოდ ბანკების მხრიდან არის ამ შემთხვევაში სესხები არასწორად გაცემული, სახელმწიფოსაც კრედიტები აქვს ამ შემთხვევაში. სახელმწიფო ამ შემთხვევაში კი ძალიან კაი პროექტი გამოიტანა, მაგრამ ბანკებმაც შესწოდეს, სახელმწიფოც მას შესწოდა და იყო თუ არა ბანკებისათვის სახელმწიფოს რეკომენდაცია და თანადგომა, რომ ისინი თანამონაწილეობას იღებდნენ იმის თქვა წინაპირობა, რომ მათ რისკი გაეწიათ, უფრო მაღალ რისკიან თქვა სესხებზე ყოფილიყო მათი მხრიდან თანხმობა გაცემული. სახელმწიფო ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ვიცით ასუბსიდირებს გაცემული სესხის პროცენტს, ხო? ანუ თუ სიტყვაზე მე ბანკომ მოცა 12%-ად, ამაში სახელმწიფო გადაიხადა 10%, მე გადასახდელი მაქვს 2%. მაგრამ როგორ გასცა, ვინ გასცა, ასე ვთქვათ, ვინ გამოიყენა, როგორ გამოიყენა, ეგ იყო ამ შემთხვევაში ბანკების გადასაწყვეტი. კი ბატონო, ძალიან სწორი სისტემაა მაგ კუთხით, მაგრამ არანაირი გამოცდილება რომ შესაძაც ადამიანს არ აქვს. ძალიან ბევრი შემთხვევა შემიძლია გითხრათ არა მარტო მეცხვარეზე, არამედ მესაქონლეებს ხილფეხარკოსანი პირობები რო ჩამოყავთ იმათ რა ქვია ევროპიდან 2000 ევროს რო იხდიან და ამასაც სესხით რო აკეთებენ, იქიდან ნახევარზე თუ არა შეიძლება 30% მაინც უკვე სასაკლაოშია დაკლული და ასე ვთქვათ ზარალი აქვს იმ ადამიანს. არის თუ არა ასეთი პრობლემების და ასეთი შეცდომების გამოსწორების გზა ის, რაზეც ეროვნული ბანკი მუშაობს? რა ინფორმაცია ჩვენ გაქვს, რაც ბოლო 1 თვის თუ 2 კვირის განმავლობაში მოვისმინე, როგორც აღნიშნავ? ანუ ჩვენ სფეროში საუბარი მაქვს სოფლის მეურნეობაში, სადაც დეკლარირებული ციფრა 800.000 ფერმერი ყავს. ნუ მე არ ვეთანხმები ამ ციფრს, მაგრამ აი 800.000 ფერმერი. ამ 800.000 ფერმერიდან გეუბნებით, რომ 95% შეიძლება ანგარიშზე თავისი პირადად შემოსავალი არ ერიცხებოდეს ბანკში. და სჭირდებათ მათ ბიზნეს სესხები ამ მიმართულებით. ბიზნეს სესხებთან დაკავშირებით განსხვავებული მიდგომა აქვს ეროვნულ ბანკს. რატომ ვერ შეიძლება რომ ეს გამოიყენონ იგივე ამ 800.000 სესხის ფარი? იცით რა არის? ბიზნეს სესხის სხვა რაღაცაა. ამ შემთხვევაში მე გეუბნებით, კაცს რო ყავს 200 სული ცხვარი და 300 სული ცხვარი, რომელსაც შემოსავლის წყარო არის ეს მისთვის. ეს ხო ბიზნეს სესხი არ არის, მისი შემოსავლის წყაროა. მაგრამ მან გაყიდა ეს ცხვარი
დილით 5 საათზე მარნეულის ბაზარში მაგალითად. იქ ხო ყველაფერი ხელით ხდება, ანუ ამის გაყიდვა, ან ვიღაც თაში არის, მაგრამ უამრავი შემთხვევა მქონია, როდესაც ცხარი ვიღაცას უყიდია თაში, სადაც 40 კილომეტრის რადიუსში დასახლებული პუნქტი არ არის და უბრალოდ ბანკამდე რომ მიაღწიო, მინიმუმ 3 საათი მაინც გინდა რომ და ზოგი ცხენებით მიდის. თუშეთში 2 დღე გინდა რომ ჩამოაღწიო ბანკამდე, ხო? აქედან გამომდინარე, ამ ადამიანებს არ აქვთ ეს დეკლარირებული შემოსავლები, ასე ვთქვათ, ბანკში არ ერიცხებათ და მას რომ სახლის საჭიროების გულისთვის დაჭირდეს თუნდაც რაღაცა განვადების გაკეთება არის, თუ პატარა სესხი არის, სამომხმარებლო სესხი თუ რაღაც არის, ის ამ შემთხვევაში ვერ აიღებს. ხო, თუ ეს რეგულაციები თუ ასე წავი, ამიტომ თუ ამაზე მიდის საუბარი, გინდა თუ არა ბანკში არ ერიცხებოდეს, მაშინ ამ ადამიანებს ჩვენ უნდა მივცეთ იმისი კომფორტი და დავანახოთ, რომ კარგია თუ შენს ესე ვთქვათ აღრიცხული გაქვს, ბიზნეს ბუღალტერია გაქვს და ასე შემდეგ, მაგრამ წარმოიდგინეთ ხალხო ეს რეალობაში დღესდღეობით საქართველოში ძალიან რთული დასანერგია არის. ბექ, გასაგებია ეს ნაწილი. მე მაინტერესებს ახლა ბიზნესის განვითარებაზე. თუ წარმოვიდგინოთ ესეთი რეალობა, რამდენად სწორად აღვიქვამ ამას, არ ვიცი და შემისწორე თუ რაღაც შეცდომა იქნება. შენ თუ ყავს 100 ცხვარი და გჭირდება დამატებით, თქვათ, კიდევ დამატება, მოკლედ ცხრების, ამ შემთხვევაში რა ფულის წყარო შეიძლება გამოიყენოს მეცხვარემ? პრაქტიკაში აღიარებული იყო, რომ ასეთ შემთხვევაში მეცხვარები იყენებდნენ ბანკს. ყოფილა და არის ადამიანებსაც მიკროსაფინანსო კი აქვს აღებული, მაგრამ ძირითადად მაინც ეს იყო ბანკები. დღეს ამ რეალობაში ამის შესაძლებლობას ხედავ? მე მგონი არა, იმიტომ რომ იქ როგორაც არის, ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ 1000 ლარიდან აქამდე არ ვიცი, მე მგონი ხა ცოტა კიდე შეიცვალა, მაგრამ აქამდე როგორც იყო 1000 ლარი შემოსავალი თუ ფიქსირდება, მხოლოდ 200 ლარის გადახდის ესე ვთქვათ შესაძლებლობა გაქვს. ამას შორის ამ 1000 ლარზე ესე ვთქვათ კიდე აკლდება ის უბრალოდ იმ 200 ლარს აკლდება კიდე ის თანხა, რომელიც თქვათ აქამდე გაქვს შენ სესხი აღებული, ან ვიღაცის თავდები ხარ და იმის გადახდა კიდე. ანუ ესაც ანუ პრაქტიკულად ის რაოდენობა სესხებლებისა, ვინც არის მე ვისაც გავიხედავ, გამოვიხედავ, ვისაც აღვიქვავ, იმ ადამიანებს ახალი სესხის აღების პრაქტიკული შესაძლებლობა თითქმის არ აქვს. მე საუბარი მაქვს სოფლის მეურნეობაზე. არ ვიცი ხა იქ თბილისში ვიღაცად სამსახურში როგორ მუშაობს, იქ კონდიციონერების ქვეშ არიან, არ ვიცი ხა დოკუმენტო იმას ქვეს, მაგრამ იქ ხელფას ბარათზე რო იღებენ, ეგ სხვა არის. ის ბანკისთვისაც კარგია, ვიცი, მესმის კარგია, მაგრამ ჩვენ სხვა რეალობას გვაქვს ამ ქვეყანაში. თბილის გარდა თბილისიდან გამოყო საქართველოს ახაც, ხო და აქ ეს პრობლემა კონკრეტულად გეტყვით, ხო მე მაქვს იმის პრობლემა, რომ ჩემთან ადამიანი რომ მუშაობს, იმას ხელფასი რო უნდა მივცე, რომ რა ქვია, რაღაც შემწეობას აიღებენ და რაღაცა. მოდი ყველა მაღაზიაზე ვილაპარაკოთ, ის შემწეობები რო რაღაცა სოციალური დახმარებები რო უაზროთ, ის შეიცვალოს, ის პოლიტიკა შეიცვალოს. იმიტომ რომ უაზროდ გაიცემა, ისეთ ადამიანებს, ორი ხელი აქვს, ორი ფეხი აქვს, ორი თვალი აქვს, ჯანზი აქვს, ყველაფერი და უბრალოდ სიგარეტის ფული რა ხან აქვს, მთელი ცხოვრება აღარ ჭირდება, იმას აღარაფერი და ამით არის კმაყოფილი და გაზარმაცებული მთლიანად ხალხი. მოდი ამაზე ვილაპარაკო. გასაგებია, ბექა, შენ თუ გაქვს სურვილი შეხვედრის და ამ თემაზე კომუნიკაციის გაგრძელების კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკთან, ან იგივე ასოციაციების ფორმატში. ან თუ ქონია მცდელობა? რა თქმა უნდა, უფრო ასოციაციების ფორმატში, იმიტომ რომ მარტო კონკრეტულად ჩვენი ტკივილი, ჩვენი პრობლემა ეს არ არის. უბრალოდ ჩვენს გვეხება ამაზეა საუბარი. აქედან გამომდინარე, როდესაც სხვა ასოციაციები სადაც იქნებიან, რა თქმა უნდა, ჩვენს ჩავერთვებით და ჩვენს მივიღეთ თამაში მონაწილეობას. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ დღესდღეობით საქართველოში გაცილებით მეტი პრობლემა თუნდაც ამ სფეროში რომ დაიხვეწოს სესხები, არა, ანუ მე არ ვიძახი იმას, რომ იქ ჩვენ განცხადებაშიც კარგად ეწერა ის, რომ არ არის იმაზე საუბარი, რომ ეს ჭარბვალიანობას თემას არ უნდა შევებრძოლოთ რაღაც, მაგრამ ისეთი რაღაც არ უნდა გავაკეთოთ, რომელიც ხვალე ძალიან დიდ პრობლემას შეიძლება შეგვიქმნას.
გასაგებია. მადლობა ბექა. ბექა გონაშვილი საქართველოს მეცხოველთა ასოციაციის თავმჯდომარე საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. ჩვენ კი ამით დღევანდელ საქმიან დილას ვასრულებთ. წინ ძალიან საინტერესო ეთერები გელოდებათ ქალების ნარატივის და ანალიტიკის ელენე კვანჭილაშვილი ამზადებს თქვენთვის საინტერესო თემებს და სტუმრებს, თუმცა იქამდე პირველის დღის ამბების გამოშვება, ასევე არანაკლებ საინტერესო დღის მთავარი თემებითა და მოვლენებით. მოკლედ დარჩით პირველზე, მეორე შევათამდეგე მშვიდობით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.